BMG დეკემბერის გათენდა გილოცავთ ყველას ამ დღეს ვინც შობის წინვალე დღესასწაულს 25 დეკემბერს აღნიშნავთ მოკლედ საქმიანები ვიქოქებით და წარმოგიდგენთ საქმიან დილას საქართველოს ეროვნულმა ბანკმა დამატებით 20 მილიონი დოლარი შეიწყვიტა დოლარის წყვილი ლართან კი კვლავ 2.66 თეთრზე დაფიქსირდა სურსათის ეროვნული სააგენტო და FAO მოსახლეობას მოუწოდებენ თავი შეიკავონ საეჭვო ადგილებში ხორცის შეძენისაგან. აუდიტის სამსახურმა სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის შემწეობების გაცემის საკითხში ხარვეზები გამოავლინა. მშენებლობის ღირებულების ინდექსი წინა კვარტალთან შედარებით 9% შემცირდა. რაც შეეხება ნესკრაჰესის ახალი მშენებელი კომპანიის შერჩევას, ის 2019 წლის გაზაფხულზე დასრულდება. საქართველოს მანდარინის ექსპორტს 30% ზრდის, ექსპორტზე 23,720 ტონაა მანდარინია გატანილი, რაც შარშანდელთან შედარებით თითქმის 5,500 ტონით მეტი გახლავთ. ამასობაში კომპანია ჩირინა, რომელიც Forbes-მა წლის მეწარმედ დაასახელა აზერბაიჯანის ბაზარზე ინვესტიციების განხორციელებას და წარმოების გამართვას გეგმავს. გაზაფხულიდან ბაზარზე ახალგაზრდა მეწარმის ღვინო მზეიც გამოჩნდება. სამკერვალო საწარმო ელსელემა ევროპის ბაზარზე გასასვლელად უკვე სრულად ემზადება. მანამდე კი კომპანია UV's Berries ევროკავშირში ექსპორტზე ლურჯ მოცვს გაიტანს. სიონის ტბის მიმდებარედ, მეგობრებო, ინფრასტრუქტურის მოწყობის მიზნით სახელმწიფო საკუთრებაში არსებული უძრავი ქონება იყიდება დაინტერესებულებმა მეტი წაიკითხეთ BMG. 2019 წლის სეზონისთვის გოდერძიზე 5 ახალი უკაცრავად 5 არა, ჯერჯერობით 1, მაგრამ მაინც 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო გაიხსნება. სასტუმრო ბორჯომი ლიკანის მართვას კი მერიოტი განახორციელებს სვისოტელისა და მარიოტ შორის არჩევანი სწორედ მარიოტის ბრენდზე შეჩერდა. ვიდრე ჩვენი გადაცემის ჩვეულ პროლოგს შეუდგებით, მოდით ვნახოთ მარკეტერის მიერ დატირაჟირებული ვიდეოს სრული ვერსია. შობა და თან როგორ ემზადებიან ახალი წლისთვის ერთ კომპანიაში, რომელთაც არაჩვეულებრივად განათებული და გახმოვანებული კოლონა აუწყებს მსოფლიოს ქალაქების მოსახლეობას, რომ ახალი წელი მოდის. დასულ მალე წელიწადის ყველაზე ლამაზი და თბილი დღესასწაულები დადგება. შობა და ახალი წელი. 1-2 დავათვალიერეთ კოკოს ქარავანი, წავედით. როგორ ვემზადებით და როგორ ვაწყობთ. პირველად იყო ქარავნის შემადგენელი მანქანების რაოდენობა იყო 3. მას შემდეგ ყოველწლიურად ვამვითარებთ, მანქანების დაუმატეთ და რამოდენიმე თვით ადრე ვიწყებთ სამზადის, ვცდილობთ რომ განსხვავებული იყოს ყველასგან და არ იყოს ერთფეროვანი ყოველ წელს ჩვენი ქარავანი. სალამი გმირებს. ეს ერთი და იგივე ემოცია აქვს ყველა ადამიანს ამის დადახვაზე. ბედნიერება, სიყვარული, სიხარული და დადებითი ემოცია მოდის მუდამ ჩვენთან. ამიტომაც ჩვენს მუდმივად ვცდილობთ რომ 100% დავიხარჯოთ და რაც შეიძლება საუკეთესო მივიტანოთ მათამდე. ჩვენი ბრენდისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ქარავანს, იმიტომ რომ ჩვენ ზომად ჩვენი ბრენდის ლავს ხორცს, ხო? და სწორედ ამიტომ ეს ქარავანი ერთ-ერთი დიდი შემადგენელი ნაწილია
დიახ, ეს კოლონა და Coca-Cola-ს არაჩვეულებრივი გუნდი რო გამოჩნდება ქალაქებში, ეს უკვე ნამდვილად იმის გარანტია არის, რომ ახალი წელი და შობა დგება. მე ყველას ულოცავ, ვინც შობას დღეს აღნიშნავს. ყველას წინასწარ გილოცავთ არაჩვეულებრივ დღესასწაულებს. ეს წელიწადი არ იყო იოლი ბიზნესისთვის, არც საქართველოში და არც მსოფლიოში. პროლოგს მაინც მსოფლიო ამბებით დავიწყებ. 2018 წელი ინვესტორებისთვის დინამიური აღმოჩნდა. მსოფლიო ბირჟებმა Brexit-დან დაწყებული ჩინეთ ამერიკას შორის სავაჭრო ომით დასრულებული არაერთი შოკი განიცადეს. ამ ყველაფერს კი გავლენა მსოფლიოს უმდიდრეს ადამიანებზეც ჰქონდა. მათმა ნაწილმა მილიარდობით დოლარი დაკარგა, ნაწილმა კი ქონების მილიარდობით დოლარით გაზრდა შეძლო. Forbes-ის 2018 წლის გამარჯვებულისა და დამარცხებულის სიას აქვეყნებს და აგერ წლის გამარჯვებულებს წარმოგიდგენთ პირველ რიგში. ჯეფ ბეზოსი, მისი ქონება 126 მილიარდ 200 მილიონია. მან არაჩვეულებრივი წლიური ზრდა 27 მილიარდ 900 მილიონი აჩვენა. ბეზოსის ქონება მისი მთავარი აქტივის Amazon-ის აქციების ფასს უკავშირდება. კომპანიამ წლის მეორე კვარტალში რეკორდული შემოსავალი მიიღო და აქციების ფასი წლის დასაწყისიდან 30%-ით გაიზარდა. ტადაში იანაი, მისი ქონება 27 მილიარდ 100 მილიონია, 7 მილიარდი ეს არის წლიური ზრდა, რაც იაპონელი ბიზნესმენმა წელს მისცა. კომპანია დაეზრდა, კომპანია Fast Retailing-ს უკავშირდება. არ ვიცი, ბევრმა ალბათ არ იცის, ჩვენმა გოგოებმაც და ბიჭებმაც, რომ კომპანია შვილობილმა Uniqlo-მ, რომელიც ქალისა და მამაკაცის ტანსაცმლის და აქსესუარების რეალიზებით არის დაკავებული, წელს რეკორდული გაყიდვების მაჩვენებელი და ზრდა აჩვენა. მესამე ადგილზე ვაგიტ ალეკპეროვია, მისი ქონება 20 მილიარდ დოლარს უახლოვდება, წლიური ზრდა, რომელიც ალეკპეროვმა აჩვენა 4 მილიარდ 600 მილიონია. ლუკოილის გენერალური დირექტორის ქონების ზრდა ნავთობისა და ბუნებრივი გაზის ფასების ცვლილებას და შესაბამისად რუბლის პერიოდულ დასუსტებას უკავშირდება, რის დამსახურებითაც კომპანიის აქციების ფასი 29%-ით არის გაზრდილი. აი წლის დამარცხებულებში კი ავანგარდშია მარკ ცუკერბერგი, მისი ქონება 52.5 მილიარდი დოლარია და მან 2018 წელს ყოველ შემთხვევაში ამ დარჩენილ კვირას თუ არ ჩავთვლით 18 მილიარდ 700 მილიონი წააგო. კომპანიის მეორე კვარტლის ფინანსური მაჩვენებლების გამოქვეყნებისთანავე Facebook-ის აქციების ფასი 19%-ით, ხოლო ცუკერბერგის ქონება არც მეტი არც ნაკლები 15 მილიარდ 400 მილიონი შემცირდა, თუმცა ცუკერბერგის ქონებას მხოლოდ ამ ფაქტს ცხადი არ მოუხდენია გავლენა სკანდალმა პერსონალური მონაცემების გამჟღავნებასთან დაკავშირებით ცუკერბერგის კონგრესში დაბარებამ და ის წლის წაგებულების სიაში პირველ ადგილზე სწორედ ამ მიზეზების გამო მოაქცია. ამანსი ორტეგა 59 მილიარდ 600 მილიონი, მან წელს 16 მილიარდ 200 მილიონი წააგო. მის შემცირება ინდიტექსის ფინანსურ პრობლემებს უკავშირდება. კომპანია ორტეგა 1975 წელს დააარსა და სწორედ ამ კომპანიაში შედის მისი მთავარი გამწევი ძალა და ბრენდი Zara-სა. და ჯორჯ შაეფლერი 12 მილიარდ 400 მილიონი, მისი წლიური დანაკარგი არც მეტი არც ნაკლები 14 მილიარდში ადგენს. შაფლერ აუტოს თანამფლობელის ქონება მას შემდეგ შემცირდა, რაც ჩინეთსა და ევროპაში კომპანიის ავტომობილების რეალიზებამ იკლო. წლიურად კომპანიის აქციების ფასი 56%-ით შემცირდა. ასეთი ამბავია ეს სოფლიოში და მოდი ახლა კიდევ ერთხელ გადავხედოთ რა ხდებოდა კვირას რესპუბლიკას არაჩვეულებრივ დარბაზში, პირველი რესპუბლიკის მოედანზე, სადაც ცეცხლი ნაციონალურმა ეროვნულმა ბალეტმა სუხიშვილებმა დაანთეს და შემდეგ უკვე ქართული ბიზნესის აღიარებულმა ლიდერებმაც არ დააკლეს. ანთებულს გაღვივება, დღესასწაული შედგა, იგი იყო ნამდვილად Forbes-ული ღონისძიება, ამას ყველა მოკითხულიდან გამომდინარე ვამბობ, რასაც ბოლო 2 დღეა დაუზარებლად ვაკეთებ და ვისაც ვესაუბრე და სამწუხაროდ პირადად ვერ მოვასწარე ყველას ნახვა ღონისძიებაზე, თუმცა ყველამ ერთხმად დამიდასტურა, რომ ღონისძიება შედგა. წლის Forbes Women ირმა ხეცურიანი. Forbes entrepreneur რევაზ ვაშაკიძე კომპანია ჩირინა. Forbes Social Impact გიორგი რამიშვილი Silk Road ჯგუფი. Forbes პარტნერი კომპანია დირსი ბესო ჯიქურაული. Forbes სტარტაპი კომპანია პალატაინი
არჩილ ჭეიშვილი. Forbes Georgia-მ 2018 წლის გამორჩეული ბიზნესები უკვე დაასახელა. ბიზნესმენებს ყველა სფეროდან ერთ სივრცეში თავი მსოფლიოს ყველაზე გავლენიანმა ბიზნეს ჟურნალმა Forbes-მა მოუყარა. საღამო ამჯერად სუხიშვილების ნაციონალურმა ბალეტმა გახსნა. მე ყველას გისურვებთ, რომ თქვენი საქმის სუხიშვილები და ანანიაშვილები ყოფილიყავით. აი მერწმუნეთ, რომ მაშინ ნამდვილად არ დაყებ ჩვენი ქვეყნის ბედს, არც ძაღლი და არც კატა დაშხავის. Forbes-ის მთავარი რედაქტორის ეს ფრაზა შესაძლოა ბევრისთვის გახდეს мотиваციის წყარო. ნომინაციაში Forbes Women-ის გამარჯვებული ირმა ხეთსურიანი საკუთარმა ეტლმა გამარჯვებამდე არაერთხელ მიიყვანა. ის უკვე ათგზის მსოფლიო თასის მფლობელია. როცა რამდენჯერმე მოიგებ, მერე უფრო და უფრო მეტის მოთხოვნილება გიჩნდება. გარშემო ყველა ჩემგან მოგებასელის. დამიმძიმდა მხრები ამ ხელა პასუხისგებლობისგან. დღეს კი კიდევ ერთი გამარჯვების მომსწრია და ემოციებსაც არ მალავს. უკვე ძალიან საპასუხისმგებლო ტიტულია და ჩემს ტიტულებს შორის დაიკავებს განსაკუთრებულ ადგილს. მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, Forbes-ის 2018 წლის ტიტულოვანი გოგო იყო ნამდვილად მნიშვნელოვანი. გიორგი რამიშვილს თხოვს სცენაზე. Forbes-ის დაჯილდოების ცერემონიალზე Forbes Social Impact-ის ნომინაციაში კომპანია სილქნედმა გაიმარჯვა. მართლა გითხრათ არ ველოდებოდი და ეს ძალიან სასიამოვნოა და ორმაგად სასიამოვნოა ჩემთვის რომ აი ზუსტად ამ ნომინაციაში მივიღეთ იმიტომ რომ ჩემი აზრით არ არის ის საზოგადოება სრულფასოვანი ვინც არ ზრუნავს თავის დაჭრილ მეომრებზე და ზუსტად ეს კიდევ უფრო გაზდის ამ ჩვენი ფონდის ცნობადობას და პოპულარიზაციას ჩვენ საზოგადოებაში ყველა წევრს, ყველა ადამიანის შორის. კომპანია დილსი და ბესო ჯიქურაული, Forbes-ის პარტნიორი სტატუსი. საცხოვრებელი კომპლექსი, რომელიც ერთგვარი ქალაქია, ეს დილსია. ქალაქში კონცეფციის მქონე დეველოპერული კომპანია დილსი 2018 წლის Forbes-ის პარტნიორი გახდა. კომპანიამ შეძლო და გაყიდვების ზრდასთან ერთად თავისი საცხოვრებელი კომპლექსი მაქსიმალურად მომხმარებლის საჭიროებებზე მორგებული გახადა. სამომავლო გეგმებიც ვრცელია. Forbes-ის ჯილდოც არის ჩემთვის წარმატების ერთ-ერთი სიმბოლო. მიტყოდი ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ Forbes-თან და მის გუნდთან ერთად ძალიან ბევრი სამუშაო გავაკეთეთ 2018 წელს. Forbes-ის 2018 წლის სტარტაპის ნომინაციაში პალატაინ ანალიტიქსმა და მისმა დამფუძნებელმა არჩილ ჭეიშვილმა გაიმარჯვა, რომელსაც არა მარტო საქართველოში, არამედ მის საზღვრებს გარეთაც კარგად იცნობენ. კომპანია ჩირინა, რეზო ვაშაკიძე, ქალბატონებო და ბატონებო. და ბოლოს, Forbes Georgia-მ წლის ანტერპრენიორიც გამოავლინა. წარმატებული წელი ჰქონდა ჩირინას და რევაზ ვაშაკიძეს. სამომავლო გეგმებიც ამბიციურია. ჩირინა სულ მალე აზერბაიჯანის ბაზარზეც გამოჩნდება. Forbes ანტერპრენიორი სწორედ რევაზ ვაშაკიძე გახდა და ჩვენს კამერასთან სამომავლო გეგმებზეც ისაუბრა. მე გეტყვით რომ არ ველოდებოდი და არც ვიცოდი. აი დღეს გავიგე ამის შესახებ, მაგრამ ნებისმიერი ჯილდო ეს არის ავანსი ჩემთვის ყოველთვის და გასაკურულია მე ჩემი ორგანიზაციის წარმოებებსაც გავზდი ხარისხსაც და უფრო მეტად გავიზრდები და გავიმტკიცდები. Forbes Georgia საზეიმო გალამიღებას კერძო და სახელმწიფო სექტორის წარმომადგენლები მრავლად ესწრებოდნენ, რომლებმაც Forbes Georgia-ზე და მის როლზე ისაუბრეს. ძალიან ბევრი სიახლე იყო და ნამდვილად წარმატებული იყო ჩემი აზრით Forbes-ის 2018 წელი. ასევე ვისარგებლებ შემთხვევით და ყველა გამარჯვებულს მინდა მიულოცო Forbes-ის ნომინაცია. ეს არის ნამდვილად ძალიან დიდი სტიმული. არაჩვეულებრივი მეწარმეები იყვნენ, წარმატებულები, ისინი რომლებიც ინვესტიციებს აკეთებენ ქართულ ეკონომიკაში და გიორგი მათ სპეციალურად წარმოაჩინა ისინი. მე ვფიქრობ მათი სტიმული არის მომავლისთვის, მომავალი წლის 2019 წლისათვის. ჩვენ მოხარული ვართ, რომ ჩვენს ქვეყანაში არსებობს, ასე ვთქვათ, Forbes-ის სრული პაკეტი, ასე ვთქვათ, ამ გამოცემის და ყოველთვის საინტერესოა, მე ვარ მომხმარებელი, ასე ვთქვათ, ინტენსიური თქვენი ჟურნალის. დღევანდელი საღამო საინტერესო იყო, ისეთივე კარგი იყო, როგორც შარშან.
კაპიტალისტის ხელსაწყო დევიზია, რომლითაც Forbes-ი უკვე საუკუნეზე მედია მსოფლიოში მაღალი სტანდარტის ბიზნეს გამოცემის სახელს ინარჩუნებს. სწორედ ამ სტანდარტების კვალდაკვალ ქართული Forbes-ი საქართველოს ბაზარს თავის პროდუქტს 2011 წლიდან სთავაზობს. აუცილებლად შევხვდებით 2019-ში. დიდი მადლობა. ორიოთ სიტყვით კიდევ მინდა გითხრათ გამარჯვებულებზე. Forbes Women-ი საქართველოს პარამოფარიკავებთა ნაკრების ლიდერი ირმა ხეცურიანია. ადამიანი, რომელიც 2017 წელს იყო Forbes-ის ყდის გმირი, გამორჩეული სპორტსმენი და პიროვნება, რომელმაც მსოფლიოს დაუმტკიცა, რომ შეუძლებელი არაფერია, როცა ხარ დაუდგრომელისული, მიზანმიმართული, შრომის მოყარე და არაჩვეულებრივიც. ეს ირმა ხეცურიანის სინონიმებია. Forbes Entrepreneur 2018 წელი კი კომპანია ჩირინას ერგო, მისი დამფუძნებელი რევაზ ვაშაკიძე, ბატონი რეზო დღეს იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი, ის ჩვენი გამორჩეული რესპონდენტია, რომელმაც უმნიშვნელოვანესი პროექტები ამოქოქა საქართველოში. საერთო ჯამში ინვესტიციები $100 მილიონ აღემატება და როგორც დამსახურებულად მოიხსენიებს მას ჩვენი საქმიანების ავტორი. მანა მანჯგალაძე სულ რაღაც 20-30 კილომეტრში თბილისიდან ნებისმიერი, ვინც მოახერხებს, შეგიძლიათ დაწმუნდეთ უმაღლესი ევროპული ხარისხის წარმოებაში და სტანდარტებში, რომელიც გასტა როგორც ბრენდი საქართველოს სახელს და ბიუბი უკვე აზერბაიჯანსაც ამარაგებს ქათმის ხოცით. როგორც გუშინ Forbes-ის ლევანდელმა გამარჯვებულმა მეწარმემ მოგვახსენა, ის უკვე გეგმავს, რომ წარმოება აზერბაიჯანშიც გახსნას უახლოეს მომავალში. Forbes პარტნერის ნომინაციაში გამარჯვებული კომპანია დილსია და მისი აღმასრულებელი დირექტორი ბესო ჯიგურაული. გარდა იმისა, რომ ბესო ჩვენი პარტნიორია, ის მრავალი წლებია ბევრ პრობლემურ პროექტს ხელმძღვანელობს საქართველოში და კრიზის მენეჯმენტის და მართვის ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელია. გარდა იმისა, რომ ბესო ჯიგურაულმა თავის არაჩვეულებრივ გუნდთან ერთად მოახერხა და გაყიდვებში სრულად არაჩვეულებრივი შედეგები დადო, დილსმა სრულად დაიბრუნა ინფრასტრუქტურული და არქიტექტურული მიზიდველობა და დაუბრუნა საქართველოში ინვესტიციებისადმი რწმენა დილსის დამფუძნებელს და საქართველოსთვის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან და მსხვილ ინვესტორს შაჰინ მოუსუმოვს. ბესო ჯიგურაულს და მის გუნდს მინდა წარმატებები უსურვო 2019 წელსაც და ყველას გისურვებთ ისეთ პარტნიორებს, როგორიც არის ბესო ჯიგურაული, ქეთი ფაჩულია და სხვები. დიდი მადლობა ყველასთან. Forbes Startup-ის 2018 წლის ნომინაციაში Palatine Analytics-მა და მისმა დამფუძნებელმა და დირექტორმა არჩილ ჭეიშულმა გაიმარჯვა. მე მგონია ჯერ ბოლომდეც ვერ შეუტყვი, არა, მე გავაგებინე უკვე ეს ამბავი. ეს ყველაფერი მალე იქნება მისთვის ხელმისაწვდომი სხვათა შორის პრიზთან ერთად, რომელიც გამორჩეულ ახალგაზრდა ენტერპრენერს საქართველოში თბილისში ელოდება. არჩილი მე მგონია ხო უკვე შეერთებულ შტატებშია, იქ საქმიანობს და საკმაოდ კარგად კრებს ბრუნებს და მეწარმატებებს რომ მიაღწიოს არჩილ. ეს გელოდება Forbes-ში. ალბათ ჩვენთვის კიდევ ერთი გამორჩეული პრიზი მაინც ყოველ წელს Forbes Social Impact-ის ჯილდოა. ის წელს დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდის დაარსებისთვის Silk Road ჯგუფს, კომპანია Silknets და გიორგი რამიშულს გადაეცა. და დავით მამულაიშვილი სამწუხაროდ არ იყო დარბაზში. საქმე, რომელიც გიორგი რამიშულმა, დათო მამულაიშვილმა და სხვებმა მოკიდეს ხელი გადაჭარბების გარეშე, შემიძლია ვთქვა, რომ სრულიად უნიკალური და უპრეცედენტოა. ადამიანები, რომელთა ღვაწლი სამშობლოს წინაშე ხშირად მივიწყებულია საზოგადოების მიერ, აი ამ კონკრეტული ფონდის და მისი დამფუძნებლების და პარტნიორების მიერ არის სრულად დაფინანსებული, მათ უკვე მიბაძეს და უერთდებიან საქართველოს ბიზნეს კომპანიებიც, იგივე ბოლო სამუშაო საუზმეზე. დავით ბეჟუაშვილი და მისი ფონდი გამოჩნდნენ კონტრიბუტორთა შორის სხვა ქართულ კომპანიებთან ერთად. მე განსაკუთრებით ამაყი ვიყავი, როცა ამ ფონდის საქმიანობის შესახებ დეტალური ინფორმაცია შევიტყვე, ამიტომ როგორც ჩვენს დაჭრილ მებრძოლებს და მეომრებს ჭირდებათ დახმარება და გვერდჩიდგომა, ასევე საჭიროა ქართული და საერთაშორისო საზოგადოება იცნობდეს იმ ქართულ ბიზნესმენებს და აფასებდეს, რომლებიც სრულიად მოუანგაროთ უდგანან გვერდში ადამიანებს, რომელთა გარეშეც არც Forbes-ი არსებობდა საქართველოში, არც ქართული ბიზნესი და ეკონომიკა განვითარდებოდა და საერთოდ კაცმა არ იცის გვექნებოდა თუ არა ქვეყანა ეს ცალსახად ჩვენი ჯარისკაცების და ჩვენი მეომრების დამსახურება. ეს ღონისძიება შედგა 23 დეკემბერს. Forbes-ის ღონისძიებაზეა საუბარი, ანუ კვირა დღეს. და ამ დღეს კიდევ ერთი თარიღი იყო, რომელიც გამომჩა სხვათა შორის
გამომრჩა საიმისოდ რომ მეხსენებინა ინგლისურენოვანი Forbes-ის საახალწლო გამოცემის ყდაზე კომპანია BLC-ის მმართველი პარტნიორი ალექსანდრე ბოლქვაძეა. ალეკოს მინდა განსაკუთრებული წარმატებები უსურვო გამორჩეულ კომპანიასთან და პარტნიორებთან ერთად. ალეკოს დაბადების დღე იყო 23 დეკემბერს და აგერ გაცილებით დიდი აუდიტორიის წინაშე ულოცავ მას დაბადების დღეს ვასწორებ შეცდომას გადატვირთული გრაფიკის გამო, რაც 23 დეკემბერს მოხდა. მოკლედ მადლობა მას, რომ მუდმივად მხარში უდგას BMG-ს გუნდს და ყოველთვის მზად არის თავისი კომპეტენტური თამამი მოსაზრებები დაუფარავად გაანდოს საზოგადოებას იმ გადაუდებელი აუცილებლობების შესახებ, რაზეც ხშირად საუბრობს ჩვენს ეთერებში და ამჯერად უკვე ჩვენ საუბრობთ მასზე Forbes-ში. წარმატებები ალეკო ბოლქვაძეს და წარმატებები მას ბიზნესში და პროფესიულ სხვა საქმიანობაში. და სიახლე ჯერჯერობით ანონსი, თუმცა იმედია ის მალე იქცევა რეალობადაც. ამ ანონს ინფორმაცია საქართველოს საპარტნიორო ფონდის დირექტორი დავით საგანელიძე ავრცელებს. კომპანია Boeing-ი და სამოქალაქო თვითმფრინავების კომპოზიტური ნაწილების მწარმოებელ ქარხანას ATC-ს შორის რამდენიმე მილიონი დოლარის ღირებულების შეკვეთაზე მოლაპარაკებები მიმდინარეობს. საგანელიძეს თქმით, კონტრაქტი უახლოეს მომავალში გაფორმდება და რამდენიმე მილიონი დოლარის ღირებულების პროდუქციას Boeing-ი მომავალი წლის ბოლომდე უკვე მიიღებს. მე მგონი არავისთვის ღირს შეხსენებათ, მაგრამ ჩვენ საზოგადოებას ეს ხშირად სჭირდება, რომ საუბარია საწარმოზე, რომელიც საქართველოში კომპოზიტური მასალებისგან სამოქალაქო თვითმფრინავის ნაწილებს, მათ შორის თვითმფრინავის კარებებს, აეროდინამიკურ ზედაპირებს, საკონტროლო პანელებს ამზადებს. საპარტნიორო ფონდმა და ისრაელის კომპანიამ Elbit Cyclone-მა საქართველოში ერთობლივი საწარმო ATC დააბუძნეს, რაშიც 93 მილიონი დოლარის ინვესტიცია არის ჩადებული. საპარტნიორო ფონდის კიდევ ერთ პროექტზე კი ასეთი ამბავია, სასტუმრო ბორჯომილი კანის მართვას მარიოტი განახორციელებს. კომერსანტმა გაავრცელა გუშინ ეს ინფორმაცია. სვის ჰოტელსა და მარიოტ შორის არჩევანი ამ უკანასკნელზე შეჩერდა. შეგახსენებთ, რომ სასტუმრო ლიკანში საპარტნიორო ფონდმა ყაზმუნაიგაზ ის თავის დროზე ყაზმუნაიგაზ სერვისთან ერთად ააშენა, თუმცა 2018 წლის ზაფხულში ქართულმა მხარემ ყაზახი პარტნიორებისგან სრულად გამოისყიდა 50%-იანი წილი და როგორც ამბობენ ძალიან სარფიანათაც სასტუმროს მართვას თავდაპირველად რიქსოსი ახორციელებდა, რომელმაც სტრატეგია შეცვალა და შავი ზღვის კურორტებისკენ გადაინაცვლა, იქითკენ აიღო აქცენტირება, შედეგად საქართველოში ლიკანისა და თბილისის პროექტები დატოვა. ამასობაში ლონდონის საფონდო ბირჟაზე დალისტული ქართული ფასიანი ქაღალდები გასულ კვირასაც არ გამოსულან წითელი ზონიდან გაიაფება იყო. გამონაკლისი სხვა შორის ჯორჯია კაპიტალია, გალტენტაგარტის ანალიტიკით BGO ვაჭრობდა 573,000 აქცია ნავაჭრი. და საუბარი არის 13,300 და 13,86 დიაპაზონში. გარიგებები ასევე დაიდო საინვესტიციო ჯორჯია კაპიტალის მიერ 100,000 აქციაზე, სასესიო კვირას TBC 177,000 აქციაზე მეტი გაყიდა. რაც შეეხება საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფს, აქ ნავაჭრია 87,000 ფასიანი ქაღალდი და სასესიო კვირა დახურული არის 2,800 უკაცრავად 2,800 ფუნტ სტერლინგის დიაპაზონში. კარგი, მოდი გადავიდეთ სხვა ამბებზეც. თბილისის მერია მეგობრებო ელიავას ბაზრობის, აკადემ ქალაქისა და ორთაჭალის ბაღების განვითარების გეგმებთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას სულ რამდენიმე დღეში მიიღებს და გაასაჯაროებს კიდეც. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის საარსებო შემწეობის გაცემის საკითხთან მიმართებაში ხარვეზები გამოავლინა. კომპანია რევერსის დამფუძნებელი კი მახას ცისკარიშვილი, ეს საუბარია გამოგონებაზე და კონსტრუქციაზე, რომელიც პარკირებას ეხება, იგი მთავრობას დახმარებას თხოვს. სხვა შორის კიდევ ერთი ამბავი 2018 წლის აგვისტო-ნოემბრის მდგომარეობით ევროკავშირის ქვეყნებიდან საქართველოს 411 მოქალაქის დეპორტაცია არის განხორციელებული. ეს შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკურ მონაცემებში აღნიშნული. საქართველოს ყველაზე მეტი 152 მოქალაქის დეპორტი გერმანიიდან მოხდა, მეორე ადგილს იკავებს ავსტრია 74 მოქალაქით, ხოლო მესამე ადგილს საფრანგეთი
70 მოქალაქით. აი რაც შეეხება შენგენის ზონის ქვეყნებში საქართველოს მოქალაქეების არ შეშვების მონაცემებს, აგვისტო-ნოემბრის მდგომარეობით უარი საქართველოს 603 მოქალაქეს ეთქვა. საქართველოს ყველაზე მეტი მოქალაქე იტალიაში, გერმანიასა და კვიპროსში არ შეუშვეს 158-69 და შესაბამისად 59. მოკლედ შესაძლოა ინფორმაციით უვიზო რეჟიმის შემოღებიდან დღემდე შენგენის ზონაში 335,000-ზე მეტმა მოქალაქემ 550,000-ზე მეტი ვიზიტი განახორციელა 28 მარტიდან შარშან საქართველოს მოქალაქეებს ევროკავშირისა და შენგენის ქვეყნებში უვიზოთ გადაადგილების უფლება აქვთ. ჯერიდიგება უკვე სრულად, ის აქ არის სანადიამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი და ეს შესაძლებლობა ნამდვილად არაჩვეულებრივია ყველა ჩვენგანისთვის, საქართველოს თითოეულ მოქალაქისათვის, როდესაც უვიზოთ შეგიძლია ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში მოგზაურობ და მე მგონი ამ საახალწლო არდაგების დროს კიდევ უფრო გაიზრდება სტატისტიკა, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო აუცილებლად განაახლებს და ჩვენს განუახლებთ ინფორმაციებს ჩვენ საქმიან მაყურებლებს. მე ბიზნესი ახლები და გაგაცნოთ, მოგესალმებით, ბედნიერ წარმატებულ დღეს გისურვებთ და სულ რამდენიმე წამში ვიწყებთ. სურსათის ეროვნული სააგენტო და FAO მოსახლეობას საეჭვო ადგილებში ხორცის შეძენისაგან თავის შეკავებას ურჩევენ. ვეტერინარული ზედამხედველობის გარეშე დაკლული და რეალიზებული ხორცის და ცხოველური წარმოშობის პროდუქტებისაგან ადამიანის დაავადების რისკი საკმაოდ მაღალია. ინფიცირებული ცხოველისაგან ადამიანს შეიძლება გადაედოს სიცოცხლის და ჯანმრთელობისათვის საშიში დაავადებები. სურსათის და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის განცხადებით, ახალი წლის დღეებში ხორცის პროდუქტების მოხმარება იმატებს, გაზრდილი მოთხოვნის ფონზე კი ხშირად ხორცის რეალიზება არა კეთილსაიმედო გარემოში ხდება, სადაც არ არის დაცული შენახვის პირობები. უცნობია ხორცის წარმომავლობა და საქონლის დაკვრვის ადგილი. რომან კაკულია საბაჟო კოდექსის შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით მთავრობას მიმართავს, მოუწოდებ მთავრობას ცოტა მაღალი პასუხისმგებლობით მიუდგეს ამ გადაწყვეტილებაც, როდესაც მას ასეთი ტიპის თხოვნა აქვს დეპუტატების მიმართ, ამბობს დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე. კანონპროექტი პირველი მოსმენით განიხილა და მხარი დაუჭირა კომიტეტმა და რომან კაკულია განმარტავს, რომ მან ახალ საბაჟო კოდექსს პირველი მოსმენით მხარი იმიტომ დაუჭირა, რომ მთავრობის მხრიდან თხოვნა იყო არ შეფერხებულიყო განხილვა. იმასაც ამბობს, რომ დოკუმენტი მეტ განმარტებას საჭიროებს მისი მიღების დაჩქარების აუცილებლობის ნაწილში. ელიავას ბაზრობის აკადემქალაქისა და ორთაჭალის ბაღების განვითარების გეგმასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას რამდენიმე დღეში ველოდებით. ეს ინფორმაცია კახაკალძემ პალიტა ნიუსის ეთერში გააჟღერა. ელიავას ბაზრობას აკადემქალაქსა და ორთაჭალის ბაღების განვითარების დასაგეგმად უკვე მეორედ გამოცხადებული 3,100,000 ლარიანი გამარტივებული შესყიდვა მერიამ უკან გაიწვია. საქართველოდან მანდარინის ექსპორტი 30%-ით არის გაზრდილი გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სტატისტიკით ექსპორტზე 23,720 ტონა მანდარინია გატანილი შაშანდელთან შედარებით. ეს თითქმის 5,500 ტონით მეტია. ნარინჯისფერი რთველი დასკვნით ფაზაშია აჭარაში გადასული და არა მხოლოდ აჭარაში, წლევანდელი მოსავალი კი, როგორც ექსპერტები ამბობენ, ერთ-ერთი საუკეთესოა. ძირითადი საექსპორტო ქვეყნების ჩამონათვალს რაც შეეხება, ლიდერობას რუსეთი კვლავ არავის უთმობს, მას უკრაინა მოყვება და შემდეგ არის სომხეთი, ყაზახეთი, უზბეკეთი, ბელორუსია, ყირგიზეთი და ლატვია. მშენებლობის ღირებულების ინდექსი წინა კვარტალთან შედარებით 9% არის შემცირებული. საქსტატის ინფორმაციით ცვლილება ძირითადად განპირობებული იყო სამეწარმეო სფეროში მშენებლობის დარგში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ნომინალური ხელფასის 2,5%-იანი კლებით, რამაც 68% პუნქტით ზეგავლენა მოახდინა მთლიან ინდექსზე. ამ პერიოდში ფასები 2,1% არის გაზრდილი სამშენებლო მასალაზე, 4,1% ტრანსპორტირებაზე, საწვავზე და ელექტროენერგიაზე. წინა წლის შესაბამის კვარტალთან შედარებით მშენებლობის ღირებულების ინდექსი 7,1%-ით შემცირდა. ინდექსის შემცირება ძირითადად მშენებლობის დარგში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ნომინალური ხელფასის თითქმის 13,5%-იანი კლებით არის გამოსახული. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ასახვა იყო 4,21% პუნქტით.
სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა კი სოციალურად დაუცველი ოჯახებისათვის საარსებო შემწეობის საკითხთან მიმართებაში ხარვეზები გამოავლინა. კერძოდ სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა სოციალურად დაუცველი ოჯახებისათვის საარსებო შემწეობის ადმინისტრირების ინფორმაციული სისტემის ეფექტიანობის აუდიტი ჩაატარა და ამის შედეგად დადგინდა, რომ სააგენტოს ინფორმაციული სისტემა ვერ უზრუნველყოფს ბუნებრივი არის მოხმარების და განათლების დონის მაჩვენებლების დადგენას, ასევე პრობლემურია სარეიტინგო ქულის გამოთვლის პროცესში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტის ბენეფიციარის ასაკის განახლება. გარდა ამისა, ანგარიში ვკითხულობთ, რომ საარსებო შემწეობის პროგრამის ფარგლებში სააგენტოს კონტროლის დეპარტამენტმა დააფიქსირა ბენეფიციარებზე საბიუჯეტო სახსრების ზედმეტი გადარიცხვის ფაქტები. კომპანია რევერსის დამფუძნებელმა მალხაზის კარიშვილმა მთავრობას დახმარებისთვის მიმართა. ის BMG-თან აღნიშნავს, რომ სტარტაპ საქართველოს პროექტის ფარგლებში 90,000 ლარიანი ინვესტიციით შექმნილი ვერტიკალური პარკინგისათვის განკუთვნილი კონსტრუქციების გაყიდვა დამოუკიდებლად უჭირს. სისკარიშვილი ამბობს, რომ დამატებით 50,000 დოლარის ფინანსური რესურსი ესაჭიროება, რათა სერიულ წარმოებაზე გადასვლა შეძლოს. სტარტაპ საქართველოს ხელმძღვანელი გიორგი ლომიძე კი ამბობს, რომ რევერსისათვის დამატებით ინვესტიციის გამოყოფა მათი მხრიდან ვერ მოხდება, რადგან ამას კომპანიის დებულება არ ითვალისწინებს. ახალგაზრდა მეწარმე მირაკლი მოგელაძემ დანიური გრანტით ბიზნესი დაიწყო თელავში სოფელ ართანაში, სადაც ბიოლოგიურად სუფთა ღვინოს ჩამოასხამენ. მოგელაძეს საქმის წარმოებაში ოჯახი ეხმარება და BMG-თან ის აღნიშნავს, რომ ღვინო დახლებზე უკვე გაზაფხულიდან გამოჩნდება. ის მზეის ბრენდით გაიყიდება. იდეა ქართული ფილმიდან ღიმილის ბიჭებიდან მოდის, სადაც ქართული ღვინის საქებარი სიტყვებით ღვინო კი არა მზეიას მოიხსენიებენ და ახალგაზრდა მეწარმე ამაზე ამბობს, რომ მარნის მშენებლობა თითქმის ამ დროისათვის უკვე დასრულებულია. ახლა გადახურვის სამუშაოები მიმდინარეობს და ისიც საახალწლოდ დასრულდება. მარანში 32 ქვევრია წარმოდგენილი და ჯამში 13.5 ტონა ტევადობით არის ის. ნაწილი კი წლევანდელი მოსავლით უკვე დატვირთულია. 6 ტონა ღვინო უნდა მიიღონ. სულ მალე 2018 წლის მომავალი წლის გაზაფხულზე უკვე ჩამოსხმული იქნება და დაახლოებით 8-9,000 ბოთლს გაყიდიან. მეფრინვალეობის ფაბრიკა კუმისი 21 კი ეგრეთ წოდებული სოფლის კვერცხის წარმოების გაორმაგებას აანონსებს. BMG-თან კომპანიის დამფუძნებელი აღნიშნავს, რომ პროდუქტი კუმისის ფერმერის სახელწოდებით წარმოებაში უკვე წელს ჩაუშვეს. ფაბრიკა თბილისის სავაჭრო ქსელს დღეში 15,000 ცალ ასეთ კვერცხს აწვდის. ეს პროდუქცია, როგორც უჯუმბეგაშვილი აღნიშნავს, მომხმარებელს ზაფხულის ბოლოს შესთავაზეს და ის განსხვავებული შეფუთვით და დიზაინით არის ბაზარზე გამოტანილი. პროდუქცია საქართველოში, როგორც ის ამბობს, მხოლოდ ერთი ფაბრიკა აწარმოებს. ეს განსაკუთრებულ კვებაზე და პირობებზე მოქცეული ფრინველის კვერცხია, რომელიც ფაქტობრივად ისეთი კვებითი ღირებულებების მატარებელია, როგორც სოფლის კვერცხი. ნაგლავ მშენებლობის ინდექსს უბრუნდებით, რომელთან დაკავშირებითაც სტატია ჩაფიჩაძემ მცირე გრაფიკული სიუჟეტი შეგვიკრა. უნდა აღვნიშნოთ, რომ 2018 წლის მესამე კვარტალში მშენებლობის ღირებულების ინდექსი 9% არის შემცირებული, რაც როგორც გითხარით, დასაქმებულების თვიური ხელფასის კლებით არის განპირობებული. საქსტატის მონაცემების მიხედვით 2018 წლის მესამე კვარტალში წინა კვარტალთან შედარებით მშენებლობის სფეროში დასაქმებულთა საშუალო თვიური ხელფასი 2.5%-ით შემცირდა, ხოლო წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 3.4%-ით. ხელფასების კლების ხარჯზე მშენებლობის ღირებულების ინდექსი მესამე კვარტალში 0.5%-ით ნაკლები, ხოლო წინა წლის ანალოგიურ მონაცემებთან შედარებით 0.7%-ით ნაკლებია. მესამე კვარტალში მეორე კვარტალთან შედარებით ფასები 0.2%-ით გაიზარდა სამშენებლო მასალებზე, ხოლო 0.4%-ით ტრანსპორტირებაზე, საწვავსა და ელექტროენერგიაზე. რაც შეეხება წინა წლის მონაცემებს 2018 წელს 2017 წლის მესამე კვარტალთან შედარებით სამშენებლო მასალების ფასები 6%-ით არის მომატებული. საწვავისა და ტრანსპორტირების ხარჯები 5.4%-ით, ხოლო მანქანა-დანადგარების დანახარჯებში ზრდა 0.6%-ია. მშენებლობის ღირებულების ინდექსში კლება მხოლოდ დასაქმებულების თვიურ ანაზღაურებაში ფიქსირდება. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ზამთრული ამინდია, მაგრამ უმეტესად უნალექო დღეები გველდება თითქმის ყველა ქალაქში. გარემოს ეროვნული სააგენტო უფრო ზუსტად გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში ამიერკავკასიის ჩრდილო აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთიდან გადმონაცვლებული შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით არის განპირობებული. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, ზოგან იწვიმებს, მაღალმთაში მოთოვს, დასავლეთ საქართველოში აღმოსავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი იქროლებს და ასე შემდეგ. სოხუმში წვიმა და 14 გრადუსია ნავარაუდები, ბათუმში 16 და უნალექოთ ჩაივლის დღე, ისევ როგორც ხობულეთში და აქ მაქსიმალური ტემპერატურა 15 გრადუსი იქნება. ქუთაისში 13 გრადუსი ელოდებიან, ზუგდიდში წვიმის ფონზე 14 გრადუსი დაფიქსირდება, ოზურგეთში 15, ონში მცირე წვიმა იქნება და 7 გრადუსი, გორში 9 გრადუსი უნალექოთ დღესთან ერთად, ცხინვალში 8 გრადუსი, მარნეულში 7 გრადუსი დაფიქსირდება და რუსთავში 8 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ახალციხეში 6 გრადუსია მოსალოდნელი, ბორჯომში 7, ბაკურიანში დღეს განმავლობაში მხოლოდ 2 გრადუსი იქნება, ისევ როგორც ახალქალაქში. სტეფანწმინდაში კი 0 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა. თელავში 8 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურული მაჩვენებელი, დედაქალაქს რაც შეეხება თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა იმატებს, უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე, ქარიც იქროლებს, ოღონდ სუსტი და მაქსიმუმ 8 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ესეთი ამინდი გელოდება დღეს 25 დეკემბერს, ეს სწორედ ის დღეა, როცა ქრისტიანული სამყარო საკმაოდ დიდი ნაწილი ღვთისმშობლის დღესასწაულს აღნიშნავს და სწორედ 25 დეკემბრიდან იწყება იდეაში საახალწლო დღეების ათვლაც. 2019-იც მალე მოვა და დამდეგის შესახვედრად ტრადიციულად განსაკუთრებულად ემზადებიან კიდევ ერთი ჩვენი პარტნიორები, ბიზნეს ლიდერთა ფედერაცია, ქალები მომავლისთვის, სადაც 2019 წლის არ ვიცი, ყველა დღეს თინათინ ცხადაძის ნამუშევრებით გაფორმებული კალენდრით შეხვდებიან. ქართული მუქი ჰქვია ქართულად სერიას და როგორც თავად მხატვარი ამბობს, ეს სიტყვები იმ მარადიულობის გამომხატველიც არის, რომელიც ჩვენ გვახასიათებს და ეთნიკურად სულ მოყვება. მაგრამ ბევრი მესაუბრა ამ თემასთან დაკავშირებით. თეა გოგუაძეც შეხვედრისას და მინდა რომ ამ ვიდეოთიც დათქმეთ. დეკემბერს დილას საქმიანად იწყებენ პაატა იმნაძემ, გოგა მელიქიძემ, ანზორ მანწკავა, თამარ ზაქარიაძე, ელენე ბარათაშვილი და რევაზ ვაშაკიძე. დილა საქმიანია ტელევიზორზე. მიმდინარე სეზონზე გავრცელებული ვირუსების უმრავლესობა H1N1 ანუ იგივე მღორის გრიპია. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით, გრიპის ვირუსით დაავადებულთა რიცხვი მზარდია. არსებობს თუ არა ეპიდემიის საფრთხე და როგორ უნდა დავიცვათ თავი? დეტალებით ახლა სტუმართან ერთად თათია ჩაფიჩაძე გვერდება. თათია, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, პაატა იმნაძე დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის სამეცნიერო საბჭოს თავმჯდომარე იმყოფება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით ბატონო პაატა, საკმაოდ მაღალია გავრცელების მაჩვენებლები გასული კვირის მონაცემებს თუ შევხედავთ, იყო 185,000 მოსახლეზე და როგორც ჩვენ საუბრობდით, მონაცემები კიდევ გაიზარდა მიმდინარე კვირაში. რომ გითხრათ დღესდღეობით რამდენი ავადობის მაჩვენებელი და რეალურად არსებობს თუ არა ამ დროისთვის ეპიდემიის საფრთხე? 221-ია დღეს 100,000 მოსახლეზე მიმართვიანობა. ეპიდემიური ზღვარი საქართველოსთვის ბოლო წლებში არის 450, 500, 100,000 მოსახლეზე, მაგრამ ნუ ახლა ეს იმას შეღავათ არ აძლევს, ასე ვთქვათ, ვინც უკვე ავად არის. ალბათ კიდევ ეს კვირაც მატება იქნება, მე ველოდებით რომ უნდა შემცირდეს. ყოველ შემთხვევაში, შაშანდებთან შედარებით, რა თქმა უნდა, გაცილებით მეტია წელს ავადობა, დაახლოებით ისეთივეა, როგორც შაშანდებელ სეზონზე მქონდა. სად არის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი, რომელ რეგიონებში ფიქსირდება? ქალაქებში, დიდ ქალაქებში, თბილისში, პირველ რიგში.
და შემდეგ ქუთაისი თქვა ბათუმი დანარჩენი სოფელ ადგილებში არის რა თქმა უნდა იქაც, მაგრამ ასეთი ინტენსივობით არა. რამ გამოიწვია როგორია თქვენი შეფასება წელს რა იყო თქვა შედარებით გაზრდილი მაჩვენებლები, ვიცით რომ ბოლო წლებში ასეა თუ ისე ესეთი ამ ტიპის მასშტაბები არ ხო, ამისი გამოთვლა ძალიან ძნელია ხოლმე, მაგრამ ჩვეულებრივ როდესაც H1 N1-ია ცოტა უფრო მაშინ ინტენსივობა მეტია ხოლმე თქვა ავადობის, ვიდრე თქვა H3N2 ან B ტიპის ვირუსი, როდესაც ცირკულირებს ძირითადად ხოლმე. წელს უკვე ითქვა ეს, რომ ძირითადად, ანუ დღეს ვისაც გრიპი აქვს, პრაქტიკულად ყველას აქვს H1N1, სულ ძალიან ცოტა არის, რამოდენიმე პროცენტია თქვა, ვისაც აქვს H3N2. რა სიმპტომების გამოვლენისას უნდა მიმართოს აუცილებლად ეკემ ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ რომ მოუწოდეთ და პირველ რიგში ვიტყვი რომ აი პაციენტისთვის არავითარი მნიშვნელობა არ აქვს თქვა H3 დაემართება თუ H1 დაემართება, ანუ A ტიპის სხვადასხვაობა არის ეს, თუ B ტიპის ვირუსი, პაციენტს დაემართება გრიპი. გრიპის სიმპტომები ყველას ჰქონია ცხოვრების მანძილზე ზოგს არაერთხელ, იმიტომ რომ გრიპს არ ცუდი ეს რომ გარდა იმისა რომ ეს ვარიანტებია რაც მე ვთქვი კიდე ცოტა იცვლება ხოლმე ყოველწლიურად. იწყება მაღალი ტემპერატურა, უეცარი, თავის ტკივილი, კუნთების ტკივილი, ყელის ტკივილი და შეიძლება იყოს ყველა კიდე. და ამ შემთხვევაში ეს არის აუცილებელი წინაპირობა იმისა, რომ ეკემს მიმართოთ და მივიღოთ შესაბამისი. თამასაც თავისი წესები აქვს, თქვა ბავშვს თუ აქვს 38.5 და მეტი ტემპერატურა ერთი დღის განმავლობაში აუცილებლად უნდა ნახოს ექიმმა, იგივე ეხება ორ სულსაც. დანარჩენები, თქვა მოზრდილებში თუ 38.5-ზე მეტი ტემპერატურა 3 დღე გრძელდება, აუცილებლად იმანაც უნდა მიმართოს ექიმს და დაუყოვნებლივ ექიმთან მიმართვა, თუ ნახველში გაჩნდება, თქვა ცოტა მაინც სისხლი, ან ესეთი ჩირქის, თქვა შესახედაობა ექნება ნახველს. ან თუ ბავშვს განსაკუთრებით სუნთქვის გაძნელება ექნება, დიდსაც ეხება ეს, ან თუ გაულუჯდა ბავშვს თქვა ცხვირტუჩის არე, ანუ რაც მიუთითებს სუნთქვის უკმარისობაზე, შესაბამისად პნევმონიის თქვა გართულებით. ყველაზე მეტი შემთხვევა დღესდღეობით ეს არის დიდებშიც და სრულ ქალაქებში, ბავშვებში თუ როგორია ტენდენცია? არა, დაახლოებით თანაბარია გავრცელება, რა თქმა უნდა, ცოტა უფრო მეტი არის თქვა ბავშვთა ასაკში და ნუ აქ არის ძირითადი პრობლემა, რაც არის ის, რომ თქვა იგივე თქვენი გადაცემა საქმიანი ადამიანებისთვის არის, ნუ დაუშვებენ ავადმყოფს, მსუბუქი ავადმყოფები დადიან, ავრცელებენ გრიპს და შევა იქნება უბრალოდ დაუშვებენ ერთ გრიპი, ჩათვალოს რომ მთელი სამსახური ჩაუწვევო მერე. ამიტომ ნუ დაუშვებს გრიპიან სამსახურში, იგივე ეხება სკოლაში, ბაღში, თქვა არ შეიძლება ბავშვი ავადმყოფი, ჯამთელმა უნდა იაროს, ავადმყოფი უნდა იყოს სახლში. ბატონო, როგორია ჩვენ ცოტა ხნის წინ ბატონ ამირან გამყრელიძე სანამ საუბრობდით იმუნიზაციის პროგრამის შედეგებზე და ათვისების მაჩვენებლებზე. წელს როგორ ხურავთ, ასე ვთქვათ, რამდენად არის მაღალი და ეს წლევანდელი, ვთქვათ, მოსალოდნელი აფეთქება რაც შეიძლება ამ კვირაში ვთქვათ გაირკვეს, არის თუ არა ამასთან დაკავშირებული? არა, იცით რა, მოდით ესე ვთქვათ, გრიპის ვაქცინაციას ნაკლები აქვს საზოგადოებრივი ეფექტი, მეტი აქვს ინდივიდუალური ეფექტი, განსხვავებით სხვა ვაქცინებისაგან, სადაც ვთქვათ მაღალი მოცვა განაპირობებს იმას, რომ დაავადება არ იქნება. გრიპის ვაქცინას უფრო ესეთი ინდივიდუალური დაცვის ფუნქცია აქვს, იმიტომ რომ ვაქცინის ეფექტურობა არის რაღაც 70-80%, ან დანარჩენ შეიძლება დაემართოს, მაგრამ უბრალოდ სუბუქად დაემართება და ვთქვათ მძიმე გართულებები არ იქნება. და ამიტომაც ვთქვათ ის რომ 40,000 ადამიანი ვისაც უფასოდ სახელმწიფო სთავაზობს აცრას, ეს არის ხოლმე ძირითადად მაღალი რისკის ადამიანები, ვისაც გართულება შეიძლება მძიმე შედეგები მოგვცეს. და რა თქმა უნდა ესეთი კონტინგენტები, ვთქვათ იგივე ბავშვთა სახლი, მოხუცებულთა თავშესაფარი, რომლებიც აცრილია, ექიმები პირველად წელს შედარებით, ასე ვთქვათ, წინა წლებთან უფრო გაცილებით მეტი ექიმი, სულ 40,000 ადამიანი აი მაღალი რისკის ჯგუფი აიცრა. და მოგეხსენებათ მე თქვა დღე კარის დღეებით ჩატარდა არა მარტო თბილისში, არამედ საქართველოს სხვა ქალაქებში, სადაც ასე ვთქვათ, სურველები უკვე ვთქვათ, აიცრნენ უფასოდ.
კერძო სექტორშიც რამდენადაც ვიცი დაახლოებით 10000-ზე მეტი ადამიანი უნდა იყოს აცრილი, ასე რომ წელს სხვა წლებთან შედარებით გაცილებით მეტი ადამიანი მაინც აცრილია. და რამდენია ზოგადი სურათიდან H1N1 ვირუსით დაავადებულებიდან მძიმე შემთხვევები ვთქვათ გარდა იმ ერთი ტრაგედიული შემთხვევისა რაც ნუ აი H1 თქვათ H3-საგან ძალიან ისეთია ხა გრიპი ასე ვთქვათ ძნელი არის ამის ლაპარაკი, მაგრამ უფრო სწრაფად შეიძლება დამძიმდეს ხოლმე. მძიმე შემთხვევები რა თქმა უნდა არის, ხო შეიძლება აი ჰოსპიტალიზაციის წილი გვაჩვენებს ხოლმე, ვთქვათ სიმძიმე როგორია, ჰოსპიტალიზაციის წილიც მომატებულია წელს ვთქვათ იგივე შარშანდელთან შედარებით საკმაოდ მომატებულია ჰოსპიტალიზაციაში რესპირატორული დაავადებებით ჰოსპიტალიზაციის წილი. ასე რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, აი სეზონი ისეთია, საკმაოდ დაძაბული სეზონია, მაგრამ აი ამას ეხლა არის საშუალო ინტენსივობა ქვია ამას და ნუ ევროპის თუ შევადარებთ თქვა წინა წლებს ვის ამავე პერიოდს მსგავსი ტიპის იყო თქვა იგივე 3 წლის წინ იყო ყველაზე თქვა აი ბოლო წლებში ყველაზე მძიმე სეზონი იყო 9-10 და შემდეგ 10-11 წლების სეზონი შემდეგ იყო თქვათ მძიმე სეზონი 3 წლის წინათ და აი წლევანდელი სეზონი დაახლოებით შარშანწინდელი სეზონია, ანუ შარშანდელთან მეტი, შარშანწინდელთან დაახლოებით თანაბარი. ბატონო, კიდევ ერთხელ მთავარი რეკომენდაციების შესახებ მოქალაქეებს გარდა დამსაქმებლობისა ურჩიოთ რა შეიძლება გააკეთონ, რა სასუნა მიმართონ ამ ეტაპზე აქვს თუ არა აზრი აცრას ასე ვთქვათ და ეს დაეხმარება. აცრა ყოველთვის შეიძლება, უბრალოდ აცრეს შემდეგ იმუნიტეტის გამომუშავება სჭირდება 10 დღე 2 კვირა ახლა. ანუ 10 დღეში დაემართოს ადამიანს, მე არ უნდა დააბრალოს, რომ აი აცრა გამართავ ხო აქ ჩვენთან ისედაც იმდენი ჭორები არის, ვთქვათ, აცრების შესახებ, რომ ახლა კიდე ესეც დაემატება, არა აცრამ დამმართავ შეიძლება მე თქვა აცრის შემდეგ. ამიტომ ნუ აცრა ისე ყოველთვის შეიძლება, მაგრამ კარგია აცრა ოქტომბერში, ნოემბერში, ანუ სანამ სეზონი დაიწყება ხოლმე ჩვენთან გრიპის. რაც შეეხება ხა დანარჩენი, ნუ ავატყოფმა ხველების ეტიკეტი დაიცვას, თუ ხელსახოცი არა აქვს, ასე უნდა დაახველოს და აცემინოს და გადადის გრიპი წვეთოვანი გზით, მაგრამ ახლა ასეთ იშვიათია რომ თქვა ხა მე რო დავახველოთ, თქვენ შეიძლება ვერ გადაგდოთ, იმიტომ რომ გაწვდილი ხელზე უფრო შორს ბრძანდებით, მაგრამ ეს წვეთები მოხვდება რამე საგნებს, როდესაც ცივა და მზე არ არის. მაშინ ვირუსი ძლებს რამდენიმე საათი, ანუ მე ხელს მოკიდებს ადამიანი, თქვათ, მე ან ასე გააკეთებს, ან ასე გააკეთებს, ან ასე, ანუ ლორწოვანებს შეეხება, ასე გადადის, ამიტომ ხელების დაბანა. აი ძალიან ასე ვთქვათ, კარგი პროფილაქტიკური საშუალება. ბატონო, და ასე სხვა თუ არის კიდევ გავრცელებული წითელაზე ვსაუბრობდით, წლევანდელი კუთხით, წლევანდელი წელი ამ კუთხით როგორია? ხო, ნუ სამწუხაროდ წითელა არ ჩერდება, გრძელდება, ასე ვთქვათ, წითელას აფეთქება, რომელიც დაიწყო ჯერ კიდევ შარშან წლის ბოლოს და ნუ ახლა წითელას მხოლოდ დაცრები თუ გააჩერებს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. იმედია რეკომენდაციები გათვალისწინებული იქნება და იმედია ეპიდემიის საფრთხე არ იქნება და ეს სადღაც გაჩერდება H1N1. პატა იმნაძე დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი სტუმრობდა საქმიანი დილის ეთერში. მადლობა თათიას და მის სტუმარს. ყველა ჯანმრთელობას გისურვებთ, რა თქმა უნდა, ამისათვის აუცილებელია ყველა იმ პირობის დაცვა, რომელზეც ახლა ვსაუბრობდით. თათია, შენთვის მაქვს კიდევ ერთი საჩუქარი, ვიდრე სტუდიას დატოვებ შენი სანტესგან, ასე რომ სანამ რეკლამაზე გავალთ, საინტერესო ამბები იქნება სტუდიაში. რატომ და რა მიმართულებით ინტერესდებიან უცხოელი ინვესტორები საქართველოთი BMG-მ დიპლომატები გამოკითხა. კომპანია ელსელმას, რომელიც ორ სამკერვალო ფაბრიკას ფლობს თბილისსა და ლანჩხუთში 2019 წელს თებერვალში საერთაშორისო სერტიფიკატი მიენიჭება. ნოემბერში სამვარსკვლავიანი სასტუმროს საშუალო ფასმა ქვეყანაში 120 ლარი შეადგინა.
ბიზნესი ახლებით განმოგზავნებთ საქმიანი დილის ეთერს დიპლომატების შეკრებაზე ბიზნეს მედია დაინტერესდა რატომ და რა მიმართულებით ინტერესდებიან უცხოელი ინვესტორები ჩვენი ქვეყნით. ელჩების საუბრიდან კი ერკვევა, რომ საქართველოს აზიისა და რეგიონის ქვეყნებისათვის რამდენიმე მიზეზით არის მიმზიდველი. ეს არის პოლიტიკური სტაბილურობა რეგიონში მდებარე სხვა ქვეყნებთან შედარებით, თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობები ევროპასთან და ჩინეთთან და საქართველოს ადგილმდებარეობა. საქართველოს ელჩი ყატარში აცხადებს, რომ დოჰადან თბილისის მიმართულებით საკმაოდ ხშირად ხორციელდება ფრენები, რამაც ვაჭრობა დაახლოებით 40%-ით გაზარდა. ელჩი ამბობს, რომ კატარელები საქართველოში ძირითადად უძრავი ქონებითა და სურსათით ინტერესდებიან, მათ შორის ცხვრის ხორცით, რომლის გაგზავნა რამდენჯერმე უკვე მოხდა კატარში. ნიკოლოზ რევაზიშვილი საქართველოში კატარულ ინვესტიციაზეც საუბრობს და აღნიშნავს, რომ კატარული კომპანია რედკო თბილისში 60 მილიონი პროექტს ახორციელებს უძრავ ქონებაში. კატარი ამჟამად იმყოფება ეკონომიურ და პოლიტიკურ ბლოკადაში და ეძებენ დივერსიფიკაციას თავიანთი სასურსათო მომარაგების და ეს არის ძირითადი ერთ-ერთი ინტერესი რეგიონში, ვინაიდან საქართველოს ახლოს არის კატართან და ეძებენ რომ სურსათის უსაფრთხოება და აგრეთვე ემზადებიან 2022 წლის მსოფლიო ჩემპიონატისთვის და სამშენებლო მასალები და ეს ყველაფერი რაც მომარაგებას უკავშირდება კატარის ობიექტების მშენებლობისთვის და სურსათის უსაფრთხოებისთვის, რომ ეძებონ რეგიონში ალტერნატიული მიწოდების გზები. უკრაინა საქართველოს ერთ-ერთი აქტიური სავაჭრო პარტნიორი ქვეყანაა. ამჟამად ქვეყანაში არც თუ სახარბელო პოლიტიკური და ეკონომიკური მდგომარეობა საქართველოს ელჩი ამ ქვეყანაში კი ამბობს, რომ სწორედ ამ მდგომარეობის გამო ბიზნესის ინვესტორებისათვის მშვიდ და სტაბილურ გარემოს ირჩევს და ამ შემთხვევაში მათთვის ხშირად ასეთი ქვეყანა რეგიონში საქართველოს ხდება. უკრაინა ძალიან არის დაინტერესებული საქართველოთი. ძალიან ბევრი ადამიანი ყიდულობს გუდაურში, ბათუმში, თბილისში უძრავ ქონებას, არიან მზად ჩაერთონ თავისუფალ ეკონომიკურ ზონებში და ყველაფერი ტურიზმიდან დაწყებული მშენებლობა და სხვა ტიპის ბიზნესი მათთვის არის ძალიან დიდი ინტერესის საგანი. სწორედ ის, რომ უკრაინაში არ არის სახარბიელო ეკონომიკური მდგომარეობა და არის საომარი ვითარება, ბიზნესს უბიძგებს იქითკენ, რომ ნახოს ახალი ბაზრები დააბანდოს ამა თუ იმ სტაბილურ ქვეყანაში, იმ ქვეყანაში, სადაც არის კარგი ბიზნეს კლიმატი, თავისი ფინანსები. რაც შეეხება ჩინეთს, რომელთანაც ჩარჩენ თავისუფალი სავაჭრო შეთანხმება ამოქმედა. საქართველოს ელჩი ჩინეთში აცხადებს, რომ ამ წლის ათვეში ვაჭრობა უკვე 25%-ით არის გაზრდილი და 900 მილიონზე მეტს შეადგენს. მისივე თქმით, ჩინეთში უკვე არსებობს 40-მდე ქართული ღვინის სახლი, უახლოეს მომავალში კი საქართველოს წარმომადგენლობის გახსნაა დაგეგმილი, რაც ქართულ ბიზნესს ხელს შეუწყობს ჩინურ კომპანიებთან კონტაქტები უფრო ადვილად დაამყარონ. საქართველოდან ჩინეთში მთავარი საექსპორტო პროდუქცია ღვინო და მინერალური წყალია. თავად ჩინურ ბიზნესს რაც შეეხება, რა მიმართულებით ინტერესდებიან ისინი, შეგვიძლია ელჩის კომენტარი მოვისმინოთ. ძირითადად ინტერესდებიან ენერგეტიკის სფეროში, სამშენებლო ინფრასტრუქტურის მშენებლობის სფეროში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ჩინეთის საგარეო პოლიტიკის მთავარი მიმართულება გახლავთ სარტყელისა და გზის ინიციატივა, რომელიც გულისხმობს ისტორიული სავაჭრო აბრეშუმის გზის აღდგენას თანამედროვე რეალობაში. შესაბამისად, ინფრასტრუქტურული პროექტების მიმართ ინტერესი დიდია ჩინური კომპანიების მხრიდან. კომპანია ნელსელმას, რომელიც ორ სამკერვალო ფაბრიკას ფლობს თბილისსა და ლანჩხუთში 2019 წლის თებერვალში საერთაშორისო სერტიფიკატი Business Social Compliance Innovative მიენიჭება. ამის შესახებ BMG-ის სამკერვალო ფაბრიკა ნელსელმას დამფუძნებელმა ეკუჯა მამასახლისმა განუცხადა და აღნიშნა, რომ სერტიფიკატი კომპანიას ევროკავშირის ბაზარზე შეღწევაში და დამკვიდრებაში დაეხმარება. გავითვალისწინეთ გერმანელი ექსპერტების მოთხოვნები და ყველა პირობა დავაკმაყოფილეთ, რაც წამოგვიყენეს, აღნიშნავს ის და ამბობს, რომ ელოდებიან უკვე საერთაშორისო სერტიფიკატს, რომელიც თებერვალში უკვე იქნება. ეს სერტიფიკატი კი ევროპულ ბაზარზე ექსპორტის განხორციელებაში მნიშვნელოვან დახმარებას გაუწევს. სერტიფიკატი მოიცავს კომპანიაში უსაფრთხოების წესების დაცვას, ეფექტურობის გაზრდას, სამუშაო პროცესების უკეთ კოორდინაციას და ასე შემდეგ. როგორც მამასახლისი აღნიშნავს, კომპანიის პრიორიტეტია ექსპორტზე გასვლა, რის მისაღწევადაც მოლაპარაკებები უცხოელ კომპანიებთან უკვე დაწყებულია. კომპანია უცხოელი პარტნიორების დასახელებისაგან ჯერჯერობით მედიასთან თავს იკავებს. კომპანია სარაჯიშვილმა კი საზოგადოებას ახალი პროდუქტი სოფბლექი წარუდგინა, სასმელს როგორც განსხვავებული დიზაინი, ასევე გემოვნური თვისებებიც განსხვავებული ექნება. კომპანიაში აღნიშნავენ, რომ სასმელი ბაზარზე იანვრის ბოლოდან გამოჩნდება. ვარაუდობენ, რომ მოთხოვნა მასზე საკმაოდ მაღალი უნდა იყოს.
ეს გვაქვს პრეზენტაცია ძალიან საინტერესო პროდუქტის, როგორც სითხის, ისე ვიზუალით. ვიზუალი არის და ქვია VSOP black, ანუ ბოთლი იქნება შავი და სითხეც არის განსაკუთრებული, სპეციალურად გამომწვარი კასში არის დაძველებული. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ სარაჯიშვილი არ ჩერდება ერთ ადგილზე. ყოველ წელს სთავაზობს მოხმარებელ სიახლეებს. დღეს წარმოადგენს ახალ, ასე ვთქვათ, ხას black editions. მოლოდინი არის საახალწლო, სადღესასწაულო. ჩვენ მგონი წარუდგენთ მოხმარებელს იმ სიახლეს, რომელიც მოეწონება ჩვენ მომხმარებელს და საქართველოს სტუმრებსაც კი, იმიტომ რომ სარაჯიშვილი არის საქართველოს სახე. PMCG-ის მონაცემებით ამ წლის ნოემბერში სამვარსკვლავიანი სასტუმრო საშუალო ფასი ქვეყანაში 120 ლარი იყო. რეგიონებს შორის ყველაზე მაღალი ფასი საშუალო კატეგორიის სასტუმროზე 3 გრილოზე მუსვანეთში დაფიქსირდა 163 ლარი. 4 ვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასი 221 ლარს შეადგენდა. ყველაზე ძვირი კი ასეთი სასტუმროები ნოემბერში კახეთში იყო 277 ლარად. რაც შეეხება 5 ვარსკვლავიან სასტუმროებს, 2 ადგილიანი სტანდარტული ნომერი ნოემბერში საშუალოდ საქართველოში 489 ლარი ღირდა. თბილისში მისი ფასი 608 ლარი იყო, აჭარაში 474, კახეთში 368, ხოლო სამცხე ჯავახეთში 365. საოჯახო სასტუმროებთან დაკავშირებულ ფასებს რაც შეეხება, საშუალო ფასმა ნოემბერში 63 ლარი შეადგინა. ყველაზე მაღალი ფასი გურიაშია დაფიქსირებული 110 ლარის ოდენობით. 2019 წლის სეზონისათვის გოდერძიზე ახალი 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო გაიხსნება. 2019 წლის სეზონზე უკვე იმუშავებს ეს სასტუმრო ირე პალასი. 2019 წლის სეზონზე მიიღებს სტუმრებს და როგორც მისი დამფუძნებელი გოჩა ირემაძე აღნიშნავს, სწორედ გადახურვა უკვე დასრულებულია და ამ ეტაპზე სარემონტო სამუშაოებისათვის მიმდინარეობს მზადება. ამბობს, რომ ეს იქნება მაღალი დონის სასტუმრო აუზით და სხვა შესაბამისი სერვისით. მიმდებარე ტერიტორიაზე კი 2 საბაგირო იმუშავებს, რომელიც მისივე თქმით თავად დააშენა, სახელმწიფომ კი დაამონტაჟა. ერთი ბრენდის ქვეშ იქნება სასტუმრო ირე ბათუმი, გეგმაში ასევე ირე თბილისისა და ირე ბახმაროს მშენებლობაც. აღნიშნავს, რომ გათვლა ძირითადად უკრაინის, რუსეთის და ადგილობრივ ბაზრებზეა გაკეთებული. ზამას ხეობაში ტყემლოვანამდე ახალი გზა დაიგება და ის ბორჯომის რაიონს მიუახლოვდება. კომპანია Black Group-ია გამარჯვებული ტენდერში, რომელიც საავტომობილო გზების დეპარტამენტმა ზამას ხეობაში 15 კილომეტრიანი გზის მოასფალტების მიზნით გამოაცხადა. გადაწყვეტილება დეპარტამენტში 2018 წლის 18 დეკემბერს მიიღებს. მუნიციპალიტეტის გამგებელი ზაზა გულიაშვილი კი აღნიშნავს, რომ სამუშაოები ძალიან მალე უნდა დაიწყოს და ხეობას მალე ახალი გზა ექნება. რუსთავის საკრებულომ გუშინ 2019 წლის ბიუჯეტი დაამტკიცა. საკრებულოს წევრებმა ინფრასტრუქტურულ და სოციალურ საკითხებზე რუსთავ-თბილისის მიმართულებით სამგზავრო ტარიფის განსაზღვრის შესახებ საჯარო მოხელეების თანამდებობრივი სარგოების და საშტატო ნუსხის შესახებ იმსჯელეს. რუსთავი ინფოს ინფორმაციით ამ ხსოვანაზე აღნიშნული იყო, რომ 2019 წელს რუსთავის ბიუჯეტმა ჯამში 42 მილიონ 700 ლარი შეადგინა. ბიუჯეტთან დაკავშირებით კი შენიშვნები არსებობდა, მიმდინარეობდა მოლაპარაკებები, გათვალისწინებულია მერიის მიერ წარმოდგენილი წინადადებები და შესაბამისად დამტკიცებული დოკუმენტი. ასეთი ამბებია ბიზნეს სიახლეების მეორე ნაწილში. ახლა მგრძელვადიანი ამიდის პროგნოზს უნდა გადავხედოთ, ნახოთ როგორი ამიდი გველოდება ამ კვირის ბოლომდე და შესაბამისად იმ დღეებში, როდესაც 2019 წლის მზადება განსაკუთრებულ პიკს მიაღწევს და რამდენიმე წუთში უკვე სტუმრებს უმასპინძლებთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სრულად დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საუკუნის პროექტად წოდებული პორტის მშენებლობა წელს პირველ საახალწლო განწყობას ამკვიდრებს და მნიშვნელოვანი ეტაპების დახურვით ხდება. დამდეგს კომპანიაში გეგმებს გავითარებასთან ერთად ტრადიციულად არც სოციალური პასუხისმგებლობის კონკრეტული მიმართულებით ივიწყებენ და ძალიან საინტერესო 2019-ს გვირდებიან. ანზორ მანწკავას ანაკლის განვითარების კონსორციუმის რეგიონულ დირექტორს და თამარ ზაქარიაძეს ანაკლის განვითარების კონსორციუმის სოციალური პასუხისმგებლობის მენეჯერს მასპინძლობთ საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ნაძვის უკვე დაიდგა როგორც ვიცი. ანაკლიაში პირველი ნაძვის ხეს ხათაშორის მოსახლეობის იყო მოსახლეობის ინიციატივა და ჩვენ ახალ წელს ანაკლიაში უკვე შევხვდით და მინდა გითხრათ რომ მიუხედავად იმისა რომ იყო ძალიან დაჩქარებული შევხვდით. ვერ მოვითვინეთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი სურვილი იყო ანაკლის მოსახლეობის და მათთან ერთად დავდგით ნაძვის ხე, იყო საშინელი ამინდი, ძალიან წვიმდა, მაგრამ მიუხედავად ამისა იყო იმხელა ჟრიამული და ბედნიერება, რომ ნამდვილად და ძალიან ბევრი ხალხი დაესწრო, განსაკუთრებით ბავშვები და ვთქვით და ერთად უკვე გადავწყვიტეთ, რომ შემდეგი ახალი წელი იქნება გრანდიოზული მოსახლეობასთან ერთად და ყველა მათ იდეას თუ სურვილს ჩვენ მაქსიმალურად მოვაყოფილებთ და ახალი წელი ჩვენია ანაკლიაში შევთანხმდეთ ამაზე. არა მარტო ანაკლიაში. იმდენად ერთობებს. კარგი, დავიწყოთ თვითონ პროექტთან დაკავშირებით. ვიცი რომ თანამშრომლობა მიმდინარეობს USA-თან, არის ძალიან დიდი გეგმები, რა პროექტების განხორციელება არის ამ ეტაპზე და რა გეგმები გაქვთ 2019-ში? ანაკლის განვითარების კონსორციუმმა გააფორმა შეთანხმების ხელშეკრულება, ესე ვთქვათ, პარტნიორობის ხელშეკრულება USAID-ის პროექტ ზრდასთან, რომელიც მოიცავს ორი ძირითადი მიმართულების განვითარებას კონკრეტულად რეგიონში, არა მხოლოდ ანაკლიაში. ეს არის მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარება და ეს არის სამუშაო ძალის განვითარება, რაც თავისთავად მოიცავს საგანმანათლებლო კომპონენტს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ანაკლისთვის. იმიტომ რომ ჩვენ 2000 როგორც იცით 2020 წლის ბოლოსთვის იგეგმება პირველი გემის შემოსვლა და მოსახლეობა კონკრეტულად რეგიონი უნდა მოემზადოს ამ დიდი ცვლილებებისთვის. ამიტომ ჩვენ მზადებას უკვე ძალიან აქტიურად დავიწყებთ 2019 წელს და დავიწყებთ ტრეინინგებით, დავიწყებთ პროფესიების განვითარებით, რაც პროექტისთვის იქნება საჭირო და ასევე მცირე და საშუალო. ეს ადგილზე მოხდება ყველა მიმართულებით გადამზადების კი ბატონო ჩვენ მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ სხვადასხვა პროფესიულ საგანმანათლებლო ცენტრებთან, ასევე შეიქმნება ჩვენი საკუთარი ტრეინინგ ცენტრი გვექნება და აქ კიდევ გვექნება ორი მიმართულება, ერთი იქნება მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ ინტერესი არის ძალიან დიდი, შეისწავლონ სხვადასხვა ტიპის პროფესიები, ასევე ძალიან ეფექტური იყო ინგლისურის კურსები. ჩვენ გვინდოდა გაგვეკეთებინა მხოლოდ ერთი ჯგუფი სატესტოდ, თავიდან რომ გამოვაცხადეთ, გვქონდა 15 ადგილი, მაგრამ 70 ადამიანი დარეგისტრირდა და ვერც წარმოიდგენთ საერთოდ რამხელად როგორი, არ ვიცი, სწავლას მოწყობილი ადამიანები და საოცარი შეგრძნება არის, როდესაც მე ხედავ ეს ამ ადამიანებმა დაიწყეს სოციალურ მედიაში უკვე ინგლისურად კომუნიკაცია და ასაკიც, ძალიან სასიხარულოა მართლა, რომ ეს არ არიან ახალგაზრდები, ისინი არიან ქალბატონები, რომლებიც არიან 70 წლის, უნდათ კომპიუტერის შესწავლა და ძალიან გვიხარია, რომ ესეთი აქტიური მოსახლეობა ცხოვრობს. ჯამში ეს ძალიან პატარა დეტალია ანაკლის და მისი მიმდებარე ტერიტორიისათვის, რასაც ეს პროექტი რეგიონში შექმნის, განსაკუთრებით ანაკლის გარშემო სოფლებში მცხოვრები ადამიანისთვის. ბატონო, თქვენთან მინდა გადმოვიდე თვითონ ამ პროექტის ეს პროექტი რამ დრას შეცვლის, იმიტომ რომ ფაქტი არის, რომ ესეთი მცირე დეტალების გარდა ის იქნება სრულიად სხვა ეკოსისტემის შემქმნელი, თუნდაც ეკონომიკური განვითარებისათვის, მათი ცხოვრების სტილისთვის და ასე შემდეგ. რა გეგმებია, თქვენი ხედვა როგორი არის, რა მოლოდინები გაქვთ?
მოგესალმებით. პირველ რიგში ეს არ არის მხოლოდ რეგიონალური ჭრილის პროექტი და არის დიდი გეოპოლიტიკური ამოცანა, რასაც ჩვენ ახლა ვასრულებთ, ეს იქნება რაღაც შუალედური კორიდორი, რომელზეც ბევრი უკვე ნასაუბრები არის და რეგიონალურ ჭრილში დაუბრუნდეთ, რაც შექმნის ახლა ეს პორტი. არის ორი ფაზა, ესე დავარქვათ. პირველი არის მშენებლობის ეტაპი, რა ეტაპშიც აუცილებლად იქნება ჩართული და ჩვენს კონტრაქტორებს, ვინც გვეყოლება, ახლა მიმდინარეობს ტენდერი, რომელიც ტენდერში გამარჯვების შემდეგ ერთ-ერთი პირობა არის, რომ 90% ქართველები ლოკალური მუშახელი უნდა დაასაქმონ. განსაკუთრებით აქცენტს ვაკეთებთ სამეგრელოს რეგიონზე, ანაკლიას და მის გარშემო სოფლებზე და ასევე საქართველოს სხვადასხვა კუთხით იქნება სხვადასხვა პროფესიის ხალხი ჩართული. მეორე ეტაპი არის უფრო მნიშვნელოვანი და გრძელვადიანი სპორტის ანაკლიის სპორტის ოპერირების ისე რა ქვია ეტაპი, რა დროსაც აუცილებელი არის რაც ეტაპი მახსენა ხალხის მომზადება იმისთვის, რომ შეძლონ სხვადასხვა მიმართულებით მუშაობა, სხვადასხვა პროფესიების ათვისება წინასწარ, რაზეც სხვადასხვა კომპანიებთან ერთად მუშაობთ ახლა, რომ მოვამზადოთ ეს ხალხი ამ პროექტში ჩართულობას. ამასთან ეკოსისტემა ახსენეთ თქვენ და პორტი არ არის მხოლოდ ერთი, ასე ვთქვათ, დიდი ინდუსტრიული პროექტი, რაც გაკეთება, იქნება უამრავი სატელიტური პროექტები და რა ვიცი დაკავშირებული მხარეები, სადაც ჩნდება ბევრი ხალხი, იქ ჩნდება აფთიაქები, მაღაზიები, რა ვიცი, მანქანა რო გაივლის პროფილაქტიკა და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი პორტი შეუქმნის ამ ყველაფერს საფუძველს, რომ გაჩნდეს და რა ქვია, განვითარდეს რეგიონში და რა ჩვენ გვჭირდა, რომ რეგიონების განვითარება მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნის განვითარებაში. წინასწარ ვიცი დაახლოებით პასუხი, მაგრამ მაინც მინდა ვეკითხო, იმ გეგმას, რომელიც ახლა თქვენ საუბრობთ, ფაქტობრივად ჩემთვის არის დადასტურება, გადამზადების კურსებზე, როცა აქცენტს ვაკეთებთ, რომ უკვე გათვლილი არის დაახლოებით რამდენი ადამიანი, რა პროფესიის იქნება საჭირო, რა მიმართულებით იქნებიან საჭირო. აი ამ გათვლების პარალელურად რამდენად ხედავთ ახალი კადრების, გადამზადებული კადრების, თქვათ, მნიშვნელობას, აი რამდენი ადამიანი იქნება პროცენტულად დაახლოებით ის, ვინც ფაქტობრივად სრულიად ახალ სფეროში ერთვება იქ ადგილობრივი მოსახლეობიდან. გიპასუხებთ. SSA მარინი, რომელიც გააკეთებს ამ პორტის ოპერირებას, არის უდიდესი კომპანია, რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს სხვადასხვა ქვეყნებში და მათი მაგალითებიდან რომ ნახეთ, უმრავლესობა, ანუ პრაქტიკულად აკეთებენ როგორ ლოკალურ ხალხს ასაქმებენ, შემდეგ ზრდიან და მაქსიმალურად იყენებენ ადგილობრივ მუშახელს. რაც გულის ანუ როგორც საინვესტიციო ხელშეკრულებაშია და როგორც ჩვენც რა ვიცი გვჭირდა რომ ეგრე უნდა იყოს უმრავლესობა ზუსტად ვერ გეტყვით მაგრამ 90% ალბათ იქნება ადგილობრივი ქართველი ყოველ შემთხვევაში და უმრავლესობა იქნება ადგილობრივი მუშახელი დასაქმებული ამ პროექტში ზუსტად რაოდენობაზე ახლა პასუხი ანუ აი ისაც ბზანეთ გამოკოქვა ინფრასტრუქტურული, რომელიც ეკონომიკაში ჩაჭური რეაქციით არის მარტივად ცნობილი, როცა შედის ესეთი ორგანიზმი, რომელიც აცოცხლებს მე ყველაფერს. ეს უკვე იგზნობა, იქოქებიან, ხო, ამ მიმართულებით. იცით როგორ არის? აი მშენებლობის პროცესში აი მაგალითად სანამ დაიწყებოდა პირველი რაც სამუშაოები ჩავატარეთ, იყო დაღრმავებითი სამუშაოები და იყო საკმაოდ მასშტაბური. შეგვიძლია მე დავათვალიეროთ ერთად, როცა გაგიხარდებათ. და უკვე არის სასტუმროები, რომლებიც მუშაობს, უკვე არის როდათმება უკეთეს. სასტუმროები, რომლებიც მუშაობს, მაღაზიები, რომლებიც იკეტებოდა სეზონის შემდეგ და აღარ იკეტებოდა, ეს პატარ-პატარა რაღაცები უკვე იგზნობა რა, ნებისმიერ სამრეცხაო სერვისი და ასე შემდეგ და ეს იყო მხოლოდ ძალიან მცირე ნაწილი დაწყება არის ეს და როცა უკვე მასშტაბური სამუშაოები შევა იქ ცალსახად გამოჩნდება და ხალხი დაინახავს საჭიროებებს უამრავი სატელიტური ბიზნესის. ხო, ეს რეპლიკაც თუნდაც როცა დათბება მერე, არის ზუსტად მაგის ნაწილია, რომ იყო მხოლოდ სეზონური სამუშაო რეალურად ამ ადგილში და ამ იქაური მოსახლეობისათვის, მაგრამ ნუ სამუშაოები როდესაც გრძელდება მთელი წლის განმავლობაში და მუდმივად ფუნქციონირებს სპორტი, მე მგონი. არაგნის ცირადაღა შენაერთი. იქ სულ იყოს სითბო და დუღილი და ამბავი. და ეს იქნება წელიწადში 365 დღე. ხო, არის მაგალითად. წარმოუდგენელია. ეს ისეთი ამბავი არის, რომ მან ისეთი რაღაცები ამოიქოქება საქმიანი დილის 3 საათიანი ეთერი არ ეყოფა მაგალითად. პირდაპირ ეთერი გავაკეთოთ. არა, ვაკეთოთ იქიდან, თუ გინდა ერთი დღე გქონდეს ანაკლიაზე მიწმული. მე უბრალოდ USAID ალბათ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე ტაფი, რაც მე მაგათთან ურთიერთობა მქონია, არ ვიცი, უბრალოდ ამაყი უნდა იყოს იმ რაღაცა მოდელური თანამშრომლობით რა, რომელიც ჩამოყალიბდა, იმიტომ რომ ერთის მხრივ არის ბიზნესი,
რომელიც ავანგარდში არის მეგაპროექტების ან რაღა მეგაპროექტების ან მეგაპროექტისა, ნეტა მრავლობითი ენა მიღებას და კიდე იყოს ესეთი პროექტები და მეორეს რო ნახე საგანმანათლებლო კომპონენტი, იქ სამეწარმეო კომპონენტი. არ ვიცი, ალბათ მათ ადგილას მე ერთის თქმა შემილია, რომ რამდენად იმას იზამენ, რომ ეს რაღაცა გახდეს პროფორმასავით რა, რომელსაც მე სხვა ბიზნესებთან ერთად განავითარებენ, იმიტომ რომ 5ჯერ და 6ჯერ მეტი დაინტერესება მარტო ენის შემსწავლელ კურსებზე ძალიან მაგარი გზავნილია. ეს არ არის მარტო PR გზავნილი. ზოგადად ჩვენ ანაკლიის განვითარების კონსორციუმიც და USAID-იც ეს კონკრეტულად ეს პროექტი ზრდა ორივე მხრიდან იყო ეს დაინტერესება და ეს არის არაჩვეულებრივი, მართლა არაჩვეულებრივი მაგალითი იმისა, როგორ შეუძლია ბიზნეს და კონკრეტულად ესეთი ტიპის ორგანიზაციამ ითანამშრომლონ, იმიტომ რომ მათ აქვთ ძალიან დიდი გამოცდილება და ზოგადად ჩვენი მიმართულებაც ეს არის აი ამ ეტაპზე, რომ ნებისმიერი ესეთი ორგანიზაცია, რომელსაც აქვს იგივე მიზნები, რაც ჩვენ გვაქვს, მაგალითად სოციალურ-ეკონომიკური განვითარება, გარემოზე ზრუნვა, თუ ისინი ამ მიმართულებით რაღაცებს გეგმავენ კონკრეტულად ამ რეგიონში, ჩვენ მოხარულები ვიქნებით, რომ მათთან ვითანამშრომლოთ, იმიტომ რომ ეს ჩვენ როცა ვამბობთ და ჩვენი სლოგანი არის ეს ჩვენ ვაშენებთ ანაკლია, ჩვენ არ ნიშნავს მხოლოდ ჩვენ სამუშაო გუნდი, ეს არის ჩვენ ყველა, ამიტომ ჩვენ ვართ გახსნილები და მაქსიმალურად ვიღებთ, არ ვიცი, ყველასთან ვითანამშრომლებთ. თავარია ერთ მთავარ მიზანს მივახციოთ, ხო? და პორტი რომ გაეშვება, ჩვენ უკვე ვიყოთ მზად და ადამიანებმა, კონკრეტულმა ადამიანებმა უკვე იგრძნონ პორტის პოზიტიური ზეგავლენა თავის ეკონომიკურ მდგომარეობაზე, სოციალურ მდგომარეობაზე და რა ვიცი, უფრო მეტი გაღიმებული ადამიანი გვყავდეს ქვეყანაში. კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა, რომელიც უკვე თამდევი გახდა პროექტისა, რომელიც იდეაში მხოლოდ შედის თავის ყველაზე აქტიურ ფაზაში მიუხედავად იმისა, რომ რაც წეღანანზორი ბრძანებდა, ეს დაღრმავებითი სამუშაოები, რომელიც თავისთავად უნიკალური არის საქართველოს ინფრასტრუქტურული ისტორიისთვის, ეს გაგება თუ არსებობს და იდეაში არსებობს კიდევ ჩვენი რაღაცა ალბათ უფრო საბჭოთა წარსულიდან გამომდინარე. CSR-ი უკვე გახდა ანაკლიისთვის თამდევი და განუყოფელი ნაწილი. რაც პრინციპში კიდევ ერთი რაღაც სამოდელო ვარიანტია, რომ ბიზნესი იქოქება, ანუ სამუშაოები მიდის და ეს კულტურა, რომელიც შემდა სამწუხაროდ რაღაც PR მარკეტინგის მიმართულებით გადახავს ბიზნესს, უფრო მკვიდრდება როგორც ჩვენი მენტალობის ნაწილი. რა ამაზე რას მეტყვი? იცით, ძალიან მნიშვნელოვანია კონკრეტულად ეს კომპონენტი და ჩვენ ანაკლიის განვითარების კონსორციუმის შემთხვევაში პროექტი იმდენად მასშტაბურია, რომ შეგვიძლია უკვე ვთქვათ, რომ ეს არის კორპორაციული გრადი განვითარების სტრატეგია, ესე ვთქვათ, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ჩვენი პროექტები არ არის ერთ წელს ანუ შედეგი ჩვენ პროექტებისა, რომელსაც დავიწყებთ, არ უნდა მოგცეს, ვთქვათ, ერთი წლის შემდეგ. ეს არის უფრო გრძელვადიანი პროექტები, 3 წლის მერე უბრალოდ ჩვენ რაღაც ეტაპებად ყოფთ, ხო? ამას ეს და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც კორპორაციულ სოციალურ პასუხისმგებლობას ახასიათებს, არის ის, რომ ჩვენ ვიღებთ რაღაც კონკრეტულ პრინციპებზე, ფასეულობებზე დაყრდნობით იქნება ეს სტრატეგია. ანუ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ადამიანის უფლებები, ჩვენთვის მნიშვნელოვანია გარემოს დაცვა, ჩვენთვის მნიშვნელოვანია თითოეული ადამიანის ადგილობრივის მოსაზრება და ჩართულობა. ამიტომ თუ ჩვენ რაღაც ამ პრინციპებზე, რომლის პრეზენტაციასაც ალბათ მალე გავაკეთებთ და დაგპატიჟებთ, ავაგებთ ჩვენ სოციალურ პასუხისმგებლობას, მაშინ ეს ყველა 27-ია ხო მგონი? TBC ჯგუფის 27 ფლიანად ხო? კი, 27-ია TBC ჯგუფის. და ბოლოს ისევ კითხვა ბატონ ანზორთან, რამდენად არის დათვლადი ან თქვენ მაინც როგორც რეგიონალური დირექტორი დარწმუნებული ვარ, უნდა გრძნობდეთ უმთავრეს იმ ენთუზიაზმს, ადგილობრივების, რომლებიც რეალურად პირველად უნდა განჭვრიტონ ის შედეგები და ხელშესახები მათ მართლა ეხლა დაინახეს, რომ ანაკლიაში ბევრი წლის საუბრის შემდეგ მართლა უკვე დაიქოქა რაღაცები, არის კონკრეტული სამუშაოები და
ადგილზე მაღალი ტემპერატურა მიუხედავად იმისა, რომ ანას ქრონიკულად ცივა ამ სეზონზე, ხო? მაგრამ აი ეს ყველაფერი ამდენად იგზნობა და გადაედო ამაზე ყველაფერი. რაც ანაკლიის კონსორციუმის მთელ გუნდს აქვს უკვე. გეტყვით, მოკლედ როგორც თქვენ ახსენეთ, ეს პროექტი დიდი ხანია უკვე ამ პროექტის შესახებ არის საუბარი. ბოლო ჩანაწერები რაც ჩვენ ნახეთ 74 წელს თარიღდება და როგორც იქნა ხორც შეესხა ამას და დაუწყეთ ამის კეთება და ეს რა ვიცი ხალხში რაც ვაკეთებ ხოლმე მე ვხვდები იქაურ მოსახლეობას და პირველ კითხვას უსვავ თავიდან ახლა შეუერთი ამ გუნდს ვინმე თუ არის ვისაც არ უნდა რომ ეს სპორტი აშენდეს და მსგავს პასუხი არ გვინდა არ გვაინტერესებს ან არ არის საინტერესო მსგავსი არ არის რა ყველა უყურებს ყველა საინტერესებს აი როგორც ტაბი მახსენდა ჩვენს გვაინტერესებს ეგ თითოეული ადამიანი რას იკეთეს მიიღებს აქედან და რა თქმა უნდა მთლიანად საქართველოს რას იკეთეს მიიღებს ეგ ყველასთვის მნიშვნელოვანი არის და აი სოციალურ პასუხისმგებლობას ორი სიტყვით მაგასაც შევეხო რა ეს სწორ ფასეულებებზე აგებული პროექტი არის ეს და თავიდანვე არის ძალიან ბევრი რაღაც შესწავლილი სოციალური და გარემოს დაცვითი კუთხით ანუ ჩვენ არ გვაინტერესებს რომ რაღაცა გავაკეთოთ რაღაცა გავაფუჭოთ რა ყველაფერს ვითვალისწინებთ ისე რომ ყველა იყოს მოგებული საბოლოო ჯამში კარგი გაგებით და ანუ რაღაც ჭაობზე თუ ვაშენებთ პატარა მშენებლობას იმასაც ვითვალისწინებთ იქ რომ ბაღი ცხოვრობს გვერდზე უკეთესი ჭაობი შევფრათ რომ უკეთესად ცხოვროს იმ ბაღი მაგრამ სხვა უფრო იმაში რო არ გადავიდეთ რა ანუ ძალიან ღრმა ისე უყურებთ ამ საკითხებს და ამას ყველა ხედავს რა რომ არავის არაფერი არ გვინდა რომ ვაწყენინოთ და ერთი დიდი საქმე გავაკეთოთ ერთად. მაგარია. ყოველთვის გვიგულეთ, იმიტომ რომ ჩვენში ჩვენც მოვიაზრებით, ვინც ანაკლიას თქვენთან ერთად ვაშენებთ. მადლობა ანზორ მანწკავას, ანაკლიის განვითარების კონსორციუმის რეგიონალურ დირექტორს. თამარ ზაქარიაძე იყო ჩვენთან ერთად, ასევე ანაკლიის განვითარების კონსორციუმის სოციალური პასუხისმგებლობის მენეჯერი. ჩვენ ახლა უკვე მე მგონი პირდაპირ ჩართვა მზად არის? არა, ჯერ სარეკლამო პაუზა გვექნება და მე გავაცილებ სტუმრებს და შემდეგ უკვე დაგიბრუნდებით პირდაპირ ჩართვით. დიდი მადლობა. მადლობა. მეოთხე სესია არის ერთმანეთზე მიყოლებით, როცა საკმაოდ დაიწია და თქვენ გაწეთლებული არის ამერიკული საფონდო ბირჟის ყველა ძირითადი ბენჩმარკი, სხვათა შორის 2%-იანი კლება, რომელსაც აჩვენებს ყველა ძირითადი მაჩვენებელი, ანალიტიკოსები მოიაზრებენ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ცუდი წინასაშობაო დასასრული, რომელსაც ამერიკული საფონდო ბაზარი და ამერიკის ბირჟები აჩვენებენ კრიზისული 2008 წლის შემდეგ, კიდევ ერთხელ წინასაშობაო. სხვათა შორის ბოლო კლებამ დრამატულს რამდენიმე ანალიტიკოსი პირდაპირ მიაწერს, როგორც დონალდ ტრამპის და ამერიკის ფინანსთა მინისტრის ნუჩინის გადაწყვეტილებები. მოკლედ, ერთადერთი რაც ბოლო კვირის განმავლობაში შედარებით გაპოზიტიურებული იყო ოქროს ფასი. თუმცა საქმიანი დილას და BMG-ს თავისი ოქრო ყავს და ის ახლა გალტეტ-ნაგარტის სათაო ოფისიდან ჩაგვერთვება. დიახ, გოგა მელიქიძე მზად არის, რომ როგორც საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელმა წარმოადგინოს კვირის ბოლო შემაჯამებელი, ამ სეზონის შემაჯამებელი, ასე ვთქვათ, ჩართვა და მიმოვიხილოთ ეს ყველაფერი, არ ვიცი რამდენად წაგადგება ჩემი ეს შესავალი, მე წარმატებულ ეთერს გისურვებ და გისმენთ ყურადღებით. გიორგი დილა მშვიდობის ამიოსამე მაყურებელს, შენ ძალიან კარგი შესავალი გააკეთე და მოდი წინა კვირა მიმოვიხილოთ და თელი წელი შევაჯამოთ ბარემ.
გასული კვირის მანძილზე შენ სწორად თქვი და გასული 2 კვირის მანძილზე შეიძლება ითქვას ოქტომბრიდან მოყოლებული უკვე გლობალური საფონდო ინდექსების საინვესტიციო ბაზრები დაბლა მოდიან და ვარდებიან. გასულ კვირას მარტო გასულ კვირის მანძილზე რო თქვა სადაც 6%-ზე მეტი შემცირდა ისეთი დიდი მსხვილი ინდექსი როგორც Dow Jones ინდექსია, S&P შემცირდა დაახლოებით 7%-ზე მეტი, 8%-ზე მეტი შემცირდა NASDAQ-ი. ესეთი დიდი ვარდნები კვირის მანძილზე ცალსახად შეიძლება ითქვას რომ როგორც მიღებული ტერმინია რომ დათვების ბაზარში გადავედით, ანუ დაღმავალი ბაზრები გვაქვს. წლის ჭრილში თუ ვისაუბრეთ, სადღაც 9%-ამდეა შემცირებული Dow Jones და S&P 500 და 8%-ზე ოდნავ მეტითაა შემცირებული NASDAQ-ი. NASDAQ-ი ერთ-ერთი ინდექსი იყო, რომელიც ასე თუ ისე ინარჩუნებდა ზდას წლის მანძილზე და გასულმა 2 კვირის ვთქვათ ვარდება NASDAQ-იც ვთქვათ უარყოფით ტერიტორიაში გადაიყვანა. ამერიკაც შეუერთდა გლობალურ განვითარებულ ეკონომიკებს, სადაც წლის მანძილზე უკვე იქაც უარყოფითი ციფრებია. სხვა ამერიკულ ინდექსებზე შევხედოთ, რომელსაც ჩვენ არ მიმოვიხილავთ, ხოლმე მაგრამ მაინც რამე თუ წლის შეჯამებას ვაკეთებთ, აი მაგალითად Russell 2000, კიდე S&P საშუალო კომპანიების ინდექსი, ეგეთი S&P 400 საშუალო და წვრილი კომპანიების ინდექსი, ისინი საერთოდ 15% არიან შემცირებულები. ანუ ამერიკა წლის მანძილზე მნიშვნელოვან კლებას აჩვენებს, ანუ დიდი კომპანიები დიდი ინდექსები 9%-იან, 8-9%-იან და წვრილი კომპანიები საერთოდ 15%-იან ვარდნას. რამ გამოიწვია ესეთ ძირითადად რო ვთქვათ ბოლო 2 კვირაში ესეთი მაღალი გაყიდვები და დაწოლა ბაზრებზე 4 ძირითადი მიზეზია. პირველი Fed-მა, ანუ ამერიკის ეროვნულმა ბანკმა, ცენტრალურმა რეზერვმა გაზარდა საპროცენტო განაკვეთი 0.25%-ით. ამას არ ელოდება, ანუ რაღაც დონეზე ამის მოლოდინი იყო, მაგრამ ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენების შედეგად ესეთი აგრესიული მოლოდინი ამ მიმართულებით არ იყო, თუმცა Fed-მა მაინც გაზარდა 25 ბიფსით, ანუ 0.25%-ით საპროცენტო განაკვეთი, რაც ზოგადად დააწვა კაპიტალის ბაზრებს. ამას ასევე დაემატა Facebook-თან დაკავშირებული სკანდალი, ისევ რაც მიმდინარე წელს უკვე მესამედ ხდება, რომ Facebook-თან ისეთ მონაცემების გამჟღავნებასთან დაკავშირებული სტატია New York Times-ში, რაც ასევე Facebook-ის აქციებს დააწვა და ამან მთელი NASDAQ-ის ინდექსი წაიღო დაბლა, შეიძლება ითქვას. ამავდროულად ჩვენ კიდე დავინახეთ ეკონომიკური მაჩვენებლების ოდნავ შემსუბუქება ამერიკაში. უძრავი ქონების მიმართულებით კარგი მაჩვენებლები არის გამოსული და ესე ვთქვათ, კარგად ვითარდება პირველადი ბაზარი უძრავი ქონების, ასევე მეორადი ბაზარი, თუმცა მეორე სხვა ეკონომიკური მიმართულებებით გვაქვს ოდნავი შემცირება და რაც ოდნავი ესე ვთქვათ, სკეპტიციზმს ზრდის ამერიკის ეკონომიკის ზრდასთან დაკავშირებით. აი მაგალითად მესამე კვარტალის დაზუსტებული ეკონომიკური წლიური ზრდა არის 3.4%, როცა პირველადი მაჩვენებელი იყო გაცილებით მეტი 3.6 თუ 3.7%. ეს ყველაფერი ბუნებრივი აწვება, ეს ვთქვათ, მოლოდინებს ეკონომიკის ზრდის მიმართულებით. ნავთობის ფასი დააწვა კიდე ამერიკულ საფონდო ბაზრებს, ნავთობის ფასი მნიშვნელოვნად დავარდა გასული კვირების მანძილზე და ზოგადად ოქტომბრიდან მოყოლებული 40% დაკარგა თავისი ღირებულების. ბუნებრივია ისო კომპანიები, რომლებიც ნავთობის წარმოებაში და მოპოვებაში არიან, ამ ბიზნესში არიან, მათი აქციებიც მნიშვნელოვნად დავარდა. ეს ყველაფერი გადაითარგმნა ისეთ მაღალ ვარდნებში, რაც გასული 2 კვირის მანძილზე დავინახეთ. წლის შეჯამებაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ. ახლა გადავალდა ობლიგაციების ბაზარზე ვიტყვი ერთი-ორი სიტყვით, როგორც ჩვენ დავინახეთ კაპიტალის ბაზრებზე, ანუ აქციების ბაზრებიდან ესეთი მაღალი გამოსვლა, ბუნებრივია აქცენტი გაკეთა ობლიგაციების ბაზრის მიმართ და აქცენტები გადავიდა ობლიგაციების ბაზრის მიმართ. ამერიკაში 10 წლიან სახელმწიფო ობლიგაციებზე ფასი გაიზარდა, მუნიციპალურ ობლიგაციებზე, მაღალ დაბალრისკიან ობლიგაციებზეც, ხოლო ანუ investment grade ბონდებზე, ხოლო ესე ვთქვათ, მაღალ რისკიან ობლიგაციებზე, რასაც junk ბონდები ქვია, მათზე ესე ვთქვათ, ინვესტორებმა პირიქით ასეთი ობლიგაციებიდან გამოვიდნენ, იმიტომ რომ მათ ფასებს საპროცენტო განაკვეთის დააწვა. რაც შეეხება ოქროს ფასს, სწორად აღნიშნე მოკლე მიმოხილვაში, რომ ოქრო იყო ერთადერთი აქტივი ალბათ გასული 2 კვირის მანძილზე, რაც იზრდებოდა, 1.5% გაიზარდა გასულ კვირას ოქროს ფასი, თუმცა წლის თვალსაზრისით ისევ ესე ვთქვათ, კლებას ინარჩუნებს, სადღაც 3.5%-ით. ნავთობზე ვთქვით, რომ 40%-ით არის დავარდილი, 40%-ამდეა დავარდილი მიმდინარე კვირასაც თუ შევხედავთ, ოქტომბრიდან მოყოლებული ნავთობი და საკმაოდ დიდი ვარდნა განიცადა ნავთობის მასმა და ბუნებრივია ეს აწვება ნავთობ წარმოებულ კომპანიებს, აქციებს და ყველაფერსაც ნავთობს უკავშირდება. ერთის მხრივ კარგია განვითარებადი ეკონომიკებისთვის ესეთი ვარდნა ნავთობის, იმიტომ რომ იმ ქვეყნებში ინფლაციურ ფონს ხსნის, იმ ქვეყნებში განსაკუთრებით რომლებიც ნავთობ იმპორტიორები არიან. რაც შეეხება ევროზონას, ბუნებრივია ამერიკაში ესეთი მაღალი ვარდნები ევროზონასაც გადაედება, ზოგადად ევროზონას თავის მნიშვნელოვანი პრობლემები აქვს. ევროზონის ინდექსებზე რო ვთქვათ, სტოქს 600 და ზოგადად ევროზონის ინდექსები გასულ კვირას 1-დან 3%-მდე შემცირდა, მაგრამ წლის ჭრილში რო შევხედოთ, სტოქს 600 შემცირებულია სადღაც 13%-ით. სტოქს 600
არის უმსხვილესი ინდექსი დაახლოებით 600 კომპანიას, ევროზონის კომპანიას აერთიანებს და ასეთი მსხვილი ინდექსი, რომ 13%-ით ვარდება წლის მანძილზე, საკმაოდ მაღალი ვარდნაა. DAX 30 გერმანული უმსხვილესი ინდექსი შემცირებულია 17%-ით, CAC 40 ფრანგული ინდექსი წლის მანძილზე შემცირებულია 11%-ით, FTSE 250, FTSE 100 ეს ბრიტანული ინდექსები შემცირებულია 15% და 12% წლის მანძილზე, ანუ ევროზონა მნიშვნელოვან წითელ ესე ვთქვათ წითელ ფერშია წლის ჭრილში თუ შევხედავთ მნიშვნელოვან კლებას აჩვენებს წლის მანძილზე და ბოლო 2 წლის დინამიკას თუ შევხედავთ ევროპული ინდექსების ეს არის 2 წლის ისტორიულ მინიმუმზე არიან ევროზონის ინდექსები, ანუ მნიშვნელოვან კლებას აჩვენებენ. ევროზონაში სიახლე არის ის, რომ იტალია და ევროკავშირი როგორც მინიმუმ გასულ კვირას როგორც შევხედავთ რაღაც დონეზე შეთანხმდნენ თავის ეს ვთქვათ საბიუჯეტო დეფიციტთან დაკავშირებით. იტალიას უნდა რომ საბიუჯეტო დეფიციტი ყოფილიყო 2.4%, ევროკავშირი მოუწოდა რომ ეს ყოფილიყო 2% და იტალიის სახელმწიფო დათანხმდა 2%-ზე და ეს ესე ვთქვათ იტალიასა და ევროკავშირის შორის ეს პატარა მიკროკრიზისი შეიძლება ითქვას დაძლეული იქნა. თუმცა ანალიტიკოსები და ეკონომისტები ამას საკმაოდ სამართლიანად ცოტა სკეპტიკურად უყურებენ, გამომდინარე იქიდან რომ იტალიის ეკონომიკაში მხელას და არ იქნება და ეს ბუნებრივია მათ ფისკალურ პოლიტიკაზე აისახება და 2%-იანი ესე ვთქვათ საბიუჯეტო დეფიციტი შეიძლება უფრო მეტად გაიზარდოს და კიდევ უფრო მეტი ესე ვთქვათ სირთულე და გამოწვევა იყოს ეს იტალიის ეკონომიკისთვის. ზოგადად ევროზონის ეკონომიკები ისეთი მსხვილი ეკონომიკა როგორც არის გერმანია, საფრანგეთი ოდნავ შემსუბუქებას, არა რესეციას, მაგრამ შემცირებას აჩვენებენ ეკონომიკაში. არის ეგეთი ბიზნეს კლიმატის ინდექსი, რაც გერმანიაში ქვეყნდება და ბოლო 4 თვე ეს ინდექსი მცირდება. ასეთივე ინდექსია მომხმარებელთა დანახარჯების ინდექსი. საფრანგეთში და ბოლო 2 თვე ეს ინდექსი მცირდება და ანალიტიკოსები და ეკონომისტები საკმაოდ სწორად აღნიშნავენ, რომ რესეცია შეიძლება არ ველოდებოდეთ ევროზონის ეკონომიკებში, თუმცა ეკონომიკურ შემცირებას ეს აშკარად მიუნიშნებს და ამის სიგნალს იძლევა. რაც შეეხება იაპონიას, იაპონიაში ჩვენ დავინახეთ მაღალი ვარდნა საფონდო ინდექსის დაახლოებით 5.7% შემცირდა ნიკეი 225 წლის მანძილზე 11%-იან ვარდნას აჩვენებს. ესეთი მსხვილი ინდექსის როგორც ნიკეი 225 ესეთი მაღალი ვარდნა მარტო კვირის მანძილზე 5.7% საკმაოდ მაღალია. რაც შეეხება იაპონიის ეკონომიკაში განვითარებულ მოვლენებს, იაპონიის ეკონომიკა ვიცით რომ ყველაზე შერბილებული მონეტარული პოლიტიკით გამოირჩევა და მანდ არის უარყოფითი და ნულოვანი საპროცენტო განაკვეთები და იაპონიის ეკონომიკამ თავის საუკეთესო გააკეთა რომ ეკონომიკა გაეზარდა ასეთი შემსუბუქებული მონეტარული პოლიტიკით და ეს რესურსი ამოწურა შეიძლება ითქვას. გასულ კვირას იყო მონეტარული პოლიტიკის შეხვედრა და ბუნებრივია იაპონიამ არ გაზარდა საპროცენტო განაკვეთი და კიდევ ერთხელ ვიზახი ეს რესურსი თავის ეკონომიკური სტიმულირების ამოწურული აქვს და ამ დროს ამავდროულად კიდევ არიზდება იაპონიის ეკონომიკა, ანუ ეს დაამოწურა შეიძლება ითქვას და აქედან გამომდინარე ანალიტიკოსები და ეკონომისტები საკმაოდ სამართლიანად ძალიან სკეპტიკურად უყურებენ იაპონიის ეკონომიკის ხვალინდელ ესე ვთქვათ დასტიმულირებას, როგორ მოხდება იაპონიის ეკონომიკის და ამავდროულად გასულ კვირას სონის აქციები დავარდა მნიშვნელოვნად 9%-ზე მეტი შემცირდა და SoftBank-მა თავისი მობილური წარმოების IPO გააკეთა, ანუ შეთავაზება, პირველი საჯარო შეთავაზება, რომელიც საკმაოდ კრახით განვითარდა პირველივე დღეს ვაჭრობისას SoftBank-ის მობილური წარმოების კომპანიის აქციები ძალიან დავარდა, 9%-მდე დავარდა იმის ფასიც და ეს კიდევ ერთხელ მიუნიშნებს იმას, რომ ინვესტორები მნიშვნელოვნად გადიან იაპონიის საფონდო ბაზრებიდან და რაღაც სხვადასხვა სტატისტიკას შეხვედროთ 80-იან წლების შემდეგ ასეთი მაღალი გადინება თანხების იაპონიის საფონდო ბაზრებიდან არ ახსოვთ. რაც შეეხება ჩინეთის შანხაი კომპოზიტი დავარდა დაახლოებით 1.5%-ით კვირის მანძილზე და დაახლოებით 23%-ით არის შემცირებული წლის მანძილზე. ერთ-ერთი ინდექსია, რომელიც მნიშვნელოვნად დავარდა წლის მანძილს, წლის პერიოდს თუ შევხედავთ წლის ჭრილში. ჩინეთში პრობლემა აქვს ის, რომ ამერიკასთან ეს სავაჭრო ტარიფების დაძაბულობა ჩინეთის ეკონომიკის დასს მნიშვნელოვნად აწვება. გასულ წელს 2017-ში ჩინეთის ეკონომიკა 9.6% გაიზარდა, წელს ელოდებიან 6.9% გაიზარდა, წელს ელოდებიან 6.5%-იან დასს, თუმცა ის განვითარებული მოვლენები, რაც ჩინეთსა და ამერიკას შორის ხდება სავაჭრო ტარიფებთან და რეჟიმებთან დაკავშირებით, როგორც მინიმუმ ანალიტიკოსები ძახენ, რომ 0.5-0.7%-ით ეს შეამცირებს ჩინეთის ეკონომიკის მიმდინარე წლის დასს, რაც ზოგადად როცა ჩინეთის ხელა ეკონომიკა თავის დასს ამცირებს, ეს გლობალური ეკონომიკის ძებისთვის მნიშვნელოვანი გამოწვევაა. ნახოთ, რას დასდადებს ჩინეთი მიმდინარე წლის მანძილზე. ნუ ფაქტია, რომ ჩინეთის სახელმწიფო ბევრ სტიმულირებას ახდენს ეკონომიკის, მაგალითად, ვთქვათ, რეზერვების მოთხოვნების შეუმცირეს ბანკებს 4 გზის მიმდინარე წლის მანძილზე, რომ ბანკებმა უფრო მეტად აკრედიტონ ეკონომიკა, ამავდროულად
ასევე ესე ვთქვათ ბანკების დაკრედიტება გააიაფა ჩინეთის ხელისუფლებას, ჩინეთის ეროვნულმა ბანკმა, იმის გამო რომ ჩინეთის ბანკებმა მნიშვნელოვნად აკრედიტონ კერძო სექტორის წვრილი კომპანიები და საშუალო კომპანიები და მაქსიმალურად აკრედიტება მოხდეს ეკონომიკის, რომ მაქსიმალურად ზრდა მოხდეს და იმ კრიზისის, რაც ამერიკასთან მათ აქვს, ამის კომპენსირება მოხდეს რაღაც დონეზე მაინც. განვითარებად ეკონომიკებზე რო ვისაუბროთ, განვითარებად ეკონომიკების ინდექსი გასული წლის მანძილზე 1%-ზე მეტი შემცირდა, წლის მანძილზე 15%-ზე მეტითაა შემცირებული. ანუ განვითარებად ეკონომიკების ინდექსიც მნიშვნელოვან ვარდანს აჩვენებს, რომ შევაჯამოთ, შეიძლება ცალსახად ითქვას, რომ 2018 წლის მანძილზე გლობალურ საინვესტიციო ბაზრებზე, კაპიტალის ბაზრებზე ამონაგები არ ყოფილა, ანუ რეალურად მათი ძირითადი პერფორმანსი, ანუ ყველა ეკონომიკის, როგორც განვითარებული ეკონომიკების და ძირითადი ზონების, ასე ვთქვათ, ამერიკის, ევროზონის, იაპონიის და განვითარებადი ეკონომიკების ინდექსების, განვითარებადი ქვეყნების ყველა მათგანი, ყველა ეს ინდექსი და კაპიტალის ბაზრის მაჩვენებელი ინდიკატორი კლებას აჩვენებს, უკვე შეგვიძლია ცალსახად ვთქვათ, რამე თუ ბოლო კვირაა მიმდინარე წლის და ნახოთ მომავალი წელი როგორ იქნება, ჩვენ იგივე პერფორმანსი დავინახეთ 2016 წლის მანძილზე და 2018 წელშიც ესე ვთქვათ, ნულოვანის დაგვაქვს თუ არა კლებები გვაქვს, როგორც უკვე მიმოხილვაში ვთქვი. მადლობა გოგა მელიქიძეს, მას და მთელ მის გუნდს გალტენ დაკარტში, რომლებიც ჩვენი უახლოესი პარტნიორები და თანაწამყვანები არიან. ვარაქიან 2019 წელს უსურვებთ. შვილები ჩაგვემთავრებინოს 2018-ից და ერთად და დიდი შემართებით 2019-ში. მოდი ახლა გავიდეთ რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ უკვე არქი ჯგუფის აქტივობაზე ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმარი კომპანია არქის მარკეტინგის ხელმძღვანელი ელენე ბარათაშვილი იქნება, ის ემზადება ეთერისთვის და ეს ყველაფერი მოხდება სარეკლამო პაუზის შემდეგ. და შეიძლება იყოს იმაზე დიდი ბედნიერება, როცა საჩუქარს ჩუქნი და ადრესატის გაბრწყინებულ თვალებს ხედავ. ეს საჩუქრის მიღებაზე დიდი ბედნიერებაა და თუ ამას იმ მასშტაბით ახერხებ, როგორც ჩვენ მას შემდეგმა სტუმარმა და მისმა კომპანიამ მოახერხეს, ეს კიდევ ცალკე ბედნიერების ზღვა. 1200-მდე ოჯახი და ამ ოჯახების ბავშვები კომპანია არქის ორდღიანი საფულმოქმედო გასვლითი ტურის ბედნიერების გაჩუქების ადრესატი გახდა. წინა საახალწლო და არა მხოლოდ სადღესასწაულო საჭიროების მქონე სოციალურად დაუცველი ოჯახების მხოლოდ ნაწილი, რომლებიც არქის ბენეფიციარები გახდნენ, საქმიანი დილის კამერამ ბედნიერების გასაზიარებლად ჩვენთვისაც გადაიღო. სალომე ჭიპაშვილი გაგვიზიარებს ორდღიანი სიხარულით სავსე მოგზაურობის ემოციებს სამტრედიდან. საახალწლო ნუგბარი და საკვები პროდუქტები, წიგნები, სათამაშოები, მოკლედ არქელების ზრუნავენ პროექტის ფარგლებში. დღეს სამტრედიაში 1200-მდე სოციალურად დაუცველ ოჯახში ახალი წელი დადგება. გადმოლახავები და გადმოლახათები მოდის თორისთა პაპუაკა ათოვლილი ხრები მოგდათუნები მოგსაცუქრები ახალი წელი ის გამორჩეული დღესასწაულია, რომელიც მთელი წლის განმავლობაში დაგროვილ თითოეული ადამიანის სურვილსა და ოცნებას აერთიანებს. ამ დღისთვის ყველა განსაკუთრებულად ემზადება. ახალ წელს ჩვენთვის ყოველივე საუკეთესო მაშინ მოაქვს, როცა ამაში თავად ვეხმარებით. სწორედ ამიტომ პროექტის არქელების ზრუნავენ ფარგლებში 22 და 23 დეკემბერს სამტრედიაში არქის გუნდის წევრებმა 1200-მდე სოციალურად დაუცველ ოჯახს და მათ ბავშვებს საკვები პროდუქტები და საახალწლო ნუგბარი დაურიგეს. წელს არქიმ განაცხადა, რომ კომპანიის მოგების 5% მოხმარდება სოციალურ პასუხისმგებლობას, რომელსაც ორი მთავარი მიმართულება ექნება, ეს არის გამწვანება და ქველმოქმედება. შესაბამისად, ძალიან ბევრი აქტივობა განვახორციელებთ უკვე წლის მანძილზე ორივე მიმართულებით, განსაკუთრებით ქველმოქმედების მიმართულებაზე ვისაუბრებთ ახლა, ვინაიდან სწორედ ამ მიმართულების ღონისძიება გვაქვს წინა საახალწლო ახლა და ეს არის ასე ვთქვათ ბოლო დასკვნითი წლის ღონისძიება ამ მიმართულებით. ვიმყოფებით სამტრედიაში, სადაც 2 დღის მანძილზე 1200 სოციალურად დაუცველ ოჯახს ვესტუმრებით და გადავცემთ სურსათ სანავაგე საკვებ პროდუქტებს და ასევე საახალწლო ნუგბარს წინა საახალწლოდ. სამტრედიას არქელების გუნდის საკმაოდ დიდი შემადგენლობით ესტუმრა, რომელთაც თან ახლდათ საახალწლო საჩუქრებით დატვირთული 2 დიდი 60 კუბური მეტრი მოცულობის კონტეინერი.
თუმცა გარდა კომპანიის უშუალო კონტრიბუციისა, არქელებმა გამოთქვეს ძალიან დიდი სურვილი და მზაობა თავისი წვლილით შეეტანათ ამ ღონისძიებაში და ბავშვებისათვის დამატებითი საჩუქრები მოამზადეს. წიგნები, სათამაშოები, ტანსაცმელი. დღეს ვაპირებდით ნაძისხის დადგმას, მორთვას, რა ვიცი და თქვენ უფრო გაგვილამაზეთ დღეს, არ ველოდებოდით დღეს არქის მოსვლას და რა ვიცი, ძალიან გაგვახარეთ. და რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა ამ საჩუქრებისთვის, კალენდრისთვის. ნაძისხებს კიდე შევმატებთ ამ ახალ სათამაშოებს. ძალიან გამიხადა არხმა ხომ მომიტანა ყველაფერი. წიგნები, სათამაშოები, ტკბილეულობა. მინდა რომ ყველას მიულოცო ახალი წელი. არქელებთან ერთად ორდღიან წინა საახალწლო საქველმოქმედო აქციას მსოფლიო რეკორდსმენი და ახლა უკვე არქელი ლაშა ტალახაძეც შეუერთდა. ლაშას გამოჩენა ყველასათვის მოულოდნელი და საოცრად ემოციური აღმოჩნდა. ძალიან მნიშვნელოვანია საქველმოქმედო აქციები. დღეს არქი სამტრედიაში ვერ ოჯახთან მივა მიუტა საჩუქრს, რაც ძალიან კარგია. მინდა პირადად დიდი მადლობა უთხრა არქს მინაიდან. მეც ჩამწეს ამ ყველაფერში და როგორც ერთ-ერთი არქელი ვიღებ მონაწილეობა და ძალიან მიხარია რომ წინა საახალწლოდ გავახერებთ ადამიანებს და მივალთ ამ ვერ ოჯახში და ძალიან დიდი მადლობა არქს და უსურვებ დამდეგშობა ახალწლებს უფრო მეტ წინსვლად წარმატებებს, რაც ძალიან კარგი არის და ბევრი სიკეთის კეთებას რა თქმა უნდა. ბავშვების სიხარულით გაბრწყინებული თვალები უფროსების ისტორიებმა ჩაანაცვლა და სამტრედიაში ჩამოსულ სტუმრებს მონატრებულმა მოხუცებმა თავიანთი მძიმე სევდიანი ისტორიების ნაცვლად წარსულის ბედნიერი წუთები გაუზიარეს. ეს ყველაფერი კი საკმაოდ თბილი და ემოციური აღმოჩნდა თვითონ არქელებისთვისაც. მე მუშაობდი სამტრედის ჩვენი რაიონის ქალაქის ნომერ 2 ბაგაბაღაში 16 წელი ჯერ მზარეულად, შემდეგ ამგრძელის თანამშრომლად. 77 წელი შევასრულე 13 სექტემბერს. 5 შვილთაშვილი და მე-6 ველოდები კიდე. არქიდე მშვენიერ რო რეკლამას უყურებთ, რო თუ მოიგებ ბინა რამე ასეთი რამე მაგი არ გამომჩება ყველაფერს უყურე. არქის ჯგუფი. არქის ჯგუფი. იყავით კარგად და შიმშილი და იგი გამორიცხულია. თავარია ჯანმრთელობა კონდეს კაც. კარგად ზანდებოდე, დიდი მადლობა და იცოცხლეთ, იჯანმრთელეთ ღმერთმა. მე 83 წლის ვარ და თქვენ ორი ჩემი ხნევანობის გამختარიყავით ყველა. კერაობის სახით ვარ სპეციალური. ჩემკენ ახალგაზრდობაზე როცა სინათლე მქონდა შვილებო და შვილიშვილებო და შვილთაშვილებო სიძებლის ტანსაცმელს მე ვკერავდი, წელი სკოლის ტანსაცმელს მე ვკერავდი. თუ კი ვინმე დაჭირდებოდა, იმისან ფორმას მე ვწყოდნენ, არ შემესრულებოდა, არ შემეკერა, არ შეიძლებოდა. დიდი მადლობა არქივს, ჩემთვის, შეწუხებისთვის და ჩემი დაფასებისთვის, ღმერთმა სულ წაღმა და ჯანმრთელობა წარმოუშალოს. დიდი მადლობა ყველასთვის. არქი საქართველოში ლიდერი დეველოპერი კომპანიაა, რომელსაც სამშენებლო სფეროში 12 წლიანი გამოცდილება აქვს. არქელების რიცხვი 10,000-ს ცდება და დღითი დღე იზრდება. დღეს ეს კომპანია დიდ ოჯახს წარმოადგენს, რომელიც დიდ ყურადღებას აქცევს ეკოლოგიაზე, ზრუნვას და ქველმოქმედებას. რაც ყველაზე მთავარი და აღსანიშნავია, ამაში არქელების დიდი ოჯახის თითოეული წევრი აქტიურადაა ჩართული. ანდრეც თქვი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ასეთი ისტორიები არის მხოლოდ იმისთვის, რომ ამ ყველაფრის შემოქმედების იდეაზე, ინიციატივაზე თუ კეთილ საქმეზე მოგიყვეთ. ესეთი ამბები უბრალოდ კარგი შესაძლებლობაა ყველას მხრიდან კეთილი საქმის ახალისებისა, რომელიც 10ჯერ და 100ჯერ მეტი ბედნიერებით შეიძლება გვავსებდეს. არქელები ზრუნავენ და მათგან არც ასეთი პროექტების თუ გეგმების მასშტაბურობა გვიკვირს, თუმცა იმ გეგმებმა ნამდვილად გამოგვირვა ციფრებმაც, სტატისტიკამ აქვს. ჯამში არქი არის თავად სამშენებლო ბიზნესის უჩივის ბამბუკივით იზრდება. ამას ჩვენ ვაკვირდებით და ვხარობთ მათთან ერთად. ელენე ბარათაშვილს ვთხოვეთ, არქის მარკეტინგის ხელმძღვანელს ჩვენთან მობრძანება. არა მხოლოდ ამ ამბავზე, შევეცდებით წელიწადით შევაჯამოთ არქის ფარგლებში. ელენე, დილამშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. 5% შემოსავლებიდან ეს ძალიან მნიშვნელოვანი განაცხადია, ეს ფაქტიურად არის უკვე ბიზნესთან და სტატისტიკასთან მიახლოვებული თემა, თან იმის ფონზე რომ ფინანსური ანგარიშგება და ვალდებულება კომპანიებისთვის ხდება სავალდებულო, ზედმეტად გამჭვირვალე იქნება ეს ყველაფერი. ეს იქნება ერთი კონკრეტული მიმართულებით, რომელიც თავისთავად ჩაშლილია რაც ბრძანე ინტერვიუში, ეს იქნება აქცენტირებული გამწვანება და ქველმოქმედება.
არის თუ არა ეს გაწერილი პრიორიტეტები უკვე 2018 წლიდან პროექტების მიხედვით თუ არის რაღაცები რაც უბრალოდ ავტომატურად წავა და თქვა ქველმოქმედებაში იქნება სხვადასხვა პრიორიტეტები. წელს ანუ ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ბრენდის მთავარი ფილოსოფია, რომელიც პრინციპში ყოველთვის იყო გარკვეული, მაგრამ ბრიტანელ კომპანიასთან ერთად ვიმუშავეთ ამაზე, ჩვენ არქელებთან, არქის გუნდთან ერთად, სადაც გამოიკვეთა, რომ ჩვენი არქის მთავარი ფილოსოფია არის ზრუნვა არქელებზე, ჩვენ დიდ ოჯახზე, ზრუნვა ბუნებაზე, გარემოზე და ზრუნვა მოსახლეობაზე, ქველმოქმედება, ასე ვთქვათ, იმ ადამიანების გვერდში დგომა, ვისაც ეს ნამდვილად ჭირდება. სწორედ ამის ფარგლებში მივიღეთ ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომ არქის მოგების 5% სოციალურ პასუხისმგებლობას მოხმარდება აი ამ ორი ძირითადი მიმართულებით. ძალიან ბევრი აქტივობა ჩვენთვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო სოციალური პასუხისმგებლობა, ძალიან ბევრი აქტივობა გვაქვს განხორციელებული წლების მანძილზე და წელსაც არაერთი ასეთი ღონისძიება იყო გამწვანების მიმართულებით, მაგალითად ძალიან ბევრი გამწვანების ღონისძიება გქონდა სხვადასხვა უბანში, სადაც ასევე ძალიან აქტიურად ჩვენი არქელები არიან ჩართული, ერთად ვდგავთ ხეებს, ერთად ვზრუნავთ ბუნებაზე, იმ გარემოზე, სადაც ყველას ჩვენ გვიწევს ცხოვრება. ციფრებით რომ ვისაუბროთ, 3500-ზე მეტი ხე გვაქვს დარგული და აქაც მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მივიღეთ, ყოველ მშენებლობის 10 კვადრატულ მეტრზე ერთ ხეს დავრგავთ და ეს ძალიან ბევრია რეალურად ჯამში, ძალიან ჩვენი მშენებლობების რაოდენობიდან გამომდინარე, ძალიან ბევრი დიდი რაოდენობა. ქველმოქმედების მხრივ ახლა ვნახეთ სიუჟეტი 1200-მდე სოციალურად დაუცველ ოჯახს ვესტუმრეთ 2 დღის მანძილზე, 2 დიდი კონტეინერით ჩავედით, საკუთარი პროდუქტი ჩავიტანეთ, სახელმწიფო ნუგბარი ჩავიტანეთ და აქაც დიდი მადლობა ჩვენ არქელებს, ვინაიდან ვერ წარმოგიდგენიათ რა ხდებოდა, ოფისში დგა რიგები, მოქონდათ ეს უამრავი საჩუქარი, რეალურად კომპანიის კონტრიბუციას ლამის არ ჩამოუვარდა, იმდენი საჩუქარი დამატებითი მოვაგროვეთ, ყველა გვირეკავდა, უამრავი დაგვემგზავრა კიდეც, ჩვენთან ერთად დადიოდნენ იქ, ვინც დაგვირეკა და სამწუხაროდ გითხარო, ახლა ვერ ვახერხებთ, მაგრამ მომავალში მზაობა გამოთქვეს, ასე რომ ძალიან ბევრი აქტივობა გველოდება წინ, ჩვენ სხვადასხვა ორგანიზაციებთან, ფონდებთან თანამშრომლობთ ამ მიმართულებით და ძალიან გაწერილი გვაქვს დიდი ნაწილი 2019 წელს უკვე რაც დაგეგმილია და რა თქმა უნდა გვაქვს დატოვებული კიდევ იქ მოქნილობა რომ რაც ახლები იქნება, რაღაც საჭიროება, ეს გვაერთიანებს რეალურად ჩვენ არქელების დიდ ოჯახს, აი ეს ზრუნვა ხარისხზე, ერთმანეთზე, გარშემომყოფებზე, ბუნებაზე და ეს ყველაფერი არის კონკრეტული გეგმით, კონკრეტულ რიცხვებში, რაც ყველაზე საინტერესოა ჩემთვის, როდესაც რაღაც კომპანიის გეგმებს უყურებ და არის პროცენტულად დათვლილი, სად რამდენი, როგორ და როგორ შეიძლება გათვალო. მოდი თვითონ ბიზნესის ნაწილზე გადავიდეთ, წელს 19 დასრულებული პროექტი არის უკვე თქვენს ანგარიშზე. როგორ ასრულებთ ამ ნაწილში 2018-ს, როგორ პორტფელს შეგიძლიათ რომ ამ დროისათვის წარგვედგინოთ და კი ბატონო, ამ ეტაპზე გვაქვს არქის აქვს 12 წლიანი გამოცდილება და ამ 12 წლის მანძილზე უკვე გვაქვს 19 დასრულებული მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლი, ანუ 350.000 კვადრატული მეტრია ეს ჯამში და გვაქვს 14 მიმდინარე მშენებლობა 190.000 კვადრატული მეტრი. თბილისის ფაქტობრივად ყველა უბანში ვარ წარმოდგენილი, ასევე ბათუმში გვაქვს პროექტი. ჩვენ 2018 წელს კონკრეტულად 8 საცხოვრებელი სახლის მშენებლობა დავასრულეთ სხვადასხვა უბანში, მუხიანში, ვაზის უბანში, დიდ დიღომში, ისანში და ასე შემდეგ, ბათუმში მათ შორის, რაც ნიშნავს, რომ 1000-ზე მეტ არქელ ოჯახს უკვე აქვს თავისი ბინა, იქ ცხოვრობს ბედნიერად თავიანთ ოჯახებთან ერთად და რეალურად კომპანიის მთავარი მიზანი არის სწორედ ეს, რაც შეიძლება მეტი ასეთი გახარებული ადამიანი ყავდეს. დავიწყეთ ასევე 8 ახალი მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლის მშენებლობა, ასევე სხვადასხვა უბნებში, ისევ ზოგი იგივე უბანში, ვთქვათ, ოღონდ ახალი პროექტები, ისევ მუხიანი, ვაზის უბანი, ისანი ასევე. წელს რაც დავიწყეთ 8 ასეთი პროექტია, ანუ დავიწყეთ ისეთ უბანშიც, რომელშიც აქამდე არ ვიყავით, მაგალითად დიღმის მასივში და რაც ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი გამოდგა, ეს არის არქი ფიჭვები თამარაშვილზე იპოდრომთან, რომელიც პრემიუმ კლასის პროექტია, ძალიან დიდი მოთხოვნა გვაქვს, იმიტომ რომ უნიკალური ადგილმდებარეობა აქვს, ულამაზესი ხედები და რაც თავარია, ძალიან დიდი გამწვანებული ეზო, ბუნებრივად გამწვანებული, ჯამში იქნება 6000 კვადრატული მეტრი რეკრეაციული ზონა და ეხლა უკვე ძალიან გამწვანებულია და კიდევ ჩვენ არქელებთან ერთად აუცილებლად ბევრი ღონისძიება გვექნება, დავრგავთ დამატებით ხეებს და კიდევ უფრო გავამწვანებთ. შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2018 იყო განსაკუთრებულად წარმატებული მთელ ამ 12 წლიან ისტორიაში კომპანიისათვის? კი, ნამდვილად, მე შარშანაც ვიყავი ჩვენ თქვენთან და შარშანაც ასეთი განსაკუთრებული წელი იყო, წელს კიდევ უფრო შედეგიანი წელი გვაქვს. ყოველ წელს მაგის თქვა, ესე იგი ნამდვილად კომპანია იზრდება, ძლიერდება, ჩვენი არქელების რაოდენობა რაც თავარია იზრდება და უზარმაზარი ოჯახი ყავს 10000 არქელი, ეს არის ძალიან დიდი რაოდენობა და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, როდესაც ამდენი ხალხი ირჩევს არქის და არის ჩვენი მაცხოვრებელი.
2018 წელს ჰქონდა ბევრი საინტერესო კამპანია. ერთ-ერთი მათგანი იყო ჩვენი ორი ძალიან საპატიო არქელის მონაწილეობით. ესენი არიან არქელი ლაშატალახაძე, რომელიც ჩვენთან ერთად იყო სამტრედიაში და არქელი ზაზაფაჩულია. სახალისო რეკლამები. ძალიან სახალისო რეკლამები, რომლებიც არქის უპირატესობებს უსმევდა ხაზს. ძალიან კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რომ ძალიან ამაყები ვართ, რომ ეს ორი ლეგენდარული სპორტსმენი ირჩევს არქის და არქის დიდი ოჯახის წევრია. ჯამში 2018-ში რამდენი პირი გაქვთ გაყიდული? 2018 წელს, ესე იგი, ბევრი აქცია და ღონისძიება გვქონდა. ჩვენ ყოველთვის, როგორც ვთქვით, არქელებზე ზრუნვა ჩვენი მთავარი მიზანია. აქედან გამომდინარე, ყოველთვის თავაზობთ მათ მორგებულ პირობებს, იქნება ეს უმაღლესი ხარისხი, მათზე მორგებული გეგმარება, ან ინდივიდუალურად დაპროექტება, თუ ვთქვათ, სხვადასხვა გადახდის პირობები, არანაირი პირველადი შენატანი, გრძელვადიანი განმარტებაში და უპროცენტო ასე შემდეგ. ასევე გვაქვს აქციები და წელს გვქონდა უპრეცედენტო შემთხვევა, ერთდღიანი აქციები გვაქვს, რომელიც ჩვენი know-how-ა კომპანიის და ერთ-ერთ ასეთ ღონისძიებაზე 78 ბინა ერთი დღის მანძილზე გაიყიდა. ანუ 78 არქელი ოჯახი შეემატა ჩვენს დიდ ოჯახს, ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა და მუშაობს ამ დროს არქის გაღიზმების ეს არის იმხელან, ეს არის რეალურად ნდობის გამოცხადება ამ ადამიანებისგან, უზარმაზარი ნდობის, რომელიც ჩვენთვის არის დიდი პასუხისმგებლობა და დიდი мотиваცია, რომ ყველაფერი გავაკეთოთ მაქსიმალურად. 6 დღე დარჩენილი არის კიდე, შეიძლება გაიგო. კი, ანუ წელს ჯამში პერიოდი თან ძალიან აქტიური პერიოდი გვაქვს დარჩენილი. შეიძლება რა ვიცი. ეგეთი დღე, ეგეთი აქცია აღარ გვაქვს, მაგრამ ეხლა მიმდინარეობს წინასახალწლო აქცია და ძალიან აქტიური პერიოდი, ანუ ჯამში რომ შევაჯამოთ 1100 ბინა არის წელს გაყიდული, ანუ 1100 ახალი არქელი ოჯახი, რაც დაახლოებით 4000-ზე მეტი გახარებული ადამიანია და ანუ კომპანიის ჯამურმა შემოსავალმა ამ ეტაპზე 140 მილიონ ლარს გადააჭარბა და კიდევ აი ეს ერთი კვირა გვაქვს დარჩენილი და დარწმუნებული ვარ, ბევრი არქელი დაგვემატება კიდევ. ერთის მხრივ რთული მისახოდრი არის, რომ ყველანაირი შემოსავლის მქონე ადამიანზე გათვლილ ბინებზე გაქვთ თქვენ სწორება, იმიტომ რომ სხვადასხვა უბანი რეალურად სხვადასხვა ფასს იძლევა და სხვადასხვა შემოსავლის მქონე ადამიანისათვის აძლევს შესაძლებლობას, მაგრამ მეორე მხრივ არსებობს კონკრეტული მონაცემები, როგორც ვიცი, კვლევა იყო, რომელიც ძალიან დიდი ინტერესით ველოდები, რა კვლევა და რა შედეგები აჩვენა არქმა გაყიდვებთან დაკავშირებით, ინტერესებთან დაკავშირებით, რომელიც სამშენებლო ბიზნესს უკავშირდება. ეს იყო სამომხმარებლო კვლევა, რომელიც წლის ბოლოს ჩატარდა, 2018 წლის სამომხმარებლო კვლევა ამ სფეროში კონკრეტულად, სადაც რომელმაც ნათლად ცხადყა, რომ არქი არის ყველაზე ცნობადი კომპანია ამ სფეროში, ანუ მოსახლეობის გამოკითხულთა 35% სწორედ არქის ასახელებს პირველად, როდესაც ეკითხებიან სამშენებლო დეველოპერულ კომპანიას, 35% არის არქის ან პირველ ადგილზე ჩვენ ვართ არქის მაჩვენებელი, რაც 20%-ით აღემატება მეორე ადგილოსან, 75%-ით მესამე ადგილოსან. ასევე იყო დასმული კითხვა, რომელია ყველაზე სასურველი კომპანია გამოკითხულებისთვის, სადაც ასევე არქი ლიდერობს, 31% აცხადებს, რომ სწორედ უნდა რომ გახდეს არქელი, გახდეს ჩვენი დიდი ოჯახის წევრი, რაც აქ სხვაობა კიდევ უფრო დიდია, მეორე ადგილოსან 22%-ით აღემატება და მესამე ადგილოსან 80%-ით, ნუ სხვებს აღარც აღნიშნავთ, იმიტომ რომ ძალიან დიდია სხვაობა. და ერთ-ერთი კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი კრიტერიუმი ეს იყო სანდოობა კომპანიის, სადაც უპირობო ლიდერია არქი პირველ ადგილზე, ანუ ყველაზე სანდო კომპანია დასახელდა და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველა არქელს, ყველა მომავალ არქელს აი ამ ნდობისთვის, იმიტომ რომ ეს გამოხატულია ციფრებშიც, ეს გამოხატულია კომპანიის მიმართ დამოკიდებულებაში და ეს დიდი პატივია ჩვენთვის. და მაინც ყველაზე მეტად რომელი უბნები არის მოთხოვნადი, აი სასურველობიდან გამომდინარე, თუ ამ კვლევაში არ იყო თქვენ გექნებათ გაყიდვიდან გამომდინარე. კი ბატონო, იცით რა, ძალიან გადანაწილებულია, ასე ვთქვათ, უმეტესობა ესე არ არის რომ ერთი რომელიღაცა უბანი უნდათ, იმიტომ რომ აქ არის რეალური შედეგები, ანუ ვთქვათ, სად გინდა მარტო არა, სად ასევე შეგიძლია შეიძინო ბინა და აქედან გამომდინარე ძალიან გადანაწილებულია თბილისის მასშტაბით. ძალიან დიდი მოთხოვნა გარეუბნებზე, ასევე მოთხოვნადია ვთქვათ საბურთალო ცენტრალური უბნები და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ზოგადად აი უბანთან დამოკიდებულება მაგალითად ისეთი აქტუალური აღარ არის, როგორიც იყო აქამდე. ანუ უკვე ის ურჩევნიათ რომ ვთქვათ ბინა იყოს შესაფერისი რეკრეაცია იყოს და აი კი აი ეს სტერეოტიპები მეტნაკლებად იმსხვრევა რომ მაინც და მაინც ცენტრში უნდა ყველას საინტერესო ეს არის რამე ახალი დინამიკა ხო არ გამოიკვეთა აი ამ სასურველი უბნის ან ბინის არჩევაში რაც აქამდე არ იყო არა მე მგონი არ არის არაფერი ისეთი განსაკუთრებული ახალი ტრენდი ასე ვთქვათ და მიმართულება მეტნაკლებად ანუ ყველა ადამიანს უნდა მეტნაკლებად ისევ სიახლოვეს ცხოვრება სადაც ახლა ცხოვრობს ან ნუ უნდა უფრო
უფრო თქვათ ცენტრისკენ გადმოსვლა, მაგრამ ეს აღარ არის თუმცა არქის 2019 წლის გეგმებიდან ალბათ გამორჩეული ერთ-ერთი ყოველ შემთხვევაში მაინც იქნება მისი ახალი ოფისი ვთქვათ. კი, რა თქმა უნდა. 2019 წელს ბევრი სიახლე გვაქვს, იქნება ეს ახალი პროექტები თუ ვთქვათ ბრენდული სასტუმროების მშენებლობებს ვიწყებთ. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე ასევე არის ის, რომ იტონგის ქარხნის მშენებლობა სრულდება, ეს არის გერმანული ენერგოეფექტური ბლოკი, გერმანულ პარტნიორებთან ერთად ვაშენებთ ამ ქარხანას. იტონგზე ბევრს ვაპარაკობ, ძალიან მაგარი, ანუ ხარისხიანი პროდუქტია, ენერგოეფექტური, მყარი, ცეცხლგამძლე და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა, კომუნალურ გადასახადებს ზოგავს შემდეგ უკვე. აქედან გამომდინარე, ანუ ესეც სპეციალურად ჩვენ ყველა პროექტს იტონგის ბლოკით ვაშენებდით აქამდეც, ვინაიდან ჩვენი მიზანი არის ჩვენი არქელების მყუდროება, ჩვენი არქელების მაქსიმალური კომფორტი და აქედან გამომდინარე ვზრუნავთ არამხოლოდ იმაზე, რომ ბინაში რომ გადავლენ, მერეც რომ მაქსიმალურად კომფორტი ქონდეთ, მინიმალური დანაზოგი ქონდეთ და ამიტომ კომუნალურებიც ნაკლები გადაიხოდნენ და უკვე აქ შეგვეძლება ამ ბლოკის წარმოება და როგორც გიორგი შენ აღნიშნე, ერთ-ერთი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე ეს არის ჩვენი ახალი ოფისი, რომელიც სად თუ არა ყველაზე ცენტრალურ ადგილას ფილარმონიის შენობაში იქნება განთავსებული ახალი წლიდან უახლოეს მომავალში გაიხსნება. ესეც სპეციალურად იმისთვის, რომ მაქსიმალურად ხელმისაწვდომი ვიყოთ, ყველა მოახერხოს კომფორტულად ჩვენამდე მოსვლა და იქ ეს იქნება 700 კვადრატული მეტრი ოფისი და შოურუმი, ისეთი კომფორტული გარემო, რომ ყველამ შეძლოს მოსვლა და მაქსიმალურად ყუდრო და კომფორტულ გარემოში შევძოთ, რომ ზუსტად ის შევთავაზოთ ჩვენ არქელებს, რაც სურთ, ზუსტად ის სახლი, ის ბინა, რომ წლები და წლები ბედნიერად იცხოვრონ თავიანთ ოჯახებთან ერთად და ჩვენი დიდი ოჯახის ბედნიერი წევრები იყვნენ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. მიგნება მეგონი არ გაუჩერდებათ. ესეთი გილოცავთ ახალ წელს. ელენე ბარათაშვილი, არქის მარკეტინგის ხელმძღვანელი, სულ რამდენიმე წუთში მასთან საუბრის ვიდეო ვერსიას ნახავთ BMG-ზე, თუმცა იმდენად ბევრი ახალი ამბავია, რომ BMG მოახდენს არქის აი ამ სიახლეების დისტრიბუციას სხვადასხვა ახალ ამბებად სულ რამდენიმე წუთში ჩვენს ვერ გვეწ. ელენე, დიდი მადლობა. გავაცილებ სტუმარს და სულ რამდენიმე წუთში რევაზ ვაშაკიძე საქმიანი დილის სტუდიაში. ჩვენი შემდეგი სტუმარი საქმიანი დილის სტუდიაში პირველად შემიძლია წარმოადგინო როგორც Forbes-ის 2018 წლის რჩეული და Forbes-ის 2018 წლის მეწარმე. ბევრი ახსნა აღარ არის საჭირო, მას პეძლობთ რევაზ ვაშაკიძის კომპანია ჩირინეს დამფუძნებელს. მე ბევრის თქმა შემიძლია მისთვის როგორც Forbes-ის სხვა ამ შემთხვევაში ნომინანტებისთვის სრულიად მოულოდნელი იყო ჯილდო, ეს Forbes-ის სტანდარტია. აქ მსხდომთაგან მე მგონი ზაზა ესწრებოდა შეხვედრას უკვე მეორე წელიწადია, როგორც ვიღებთ ჩვენ გადაწყვეტილებებს. ჩვენთვის არ ყოფილა მოულოდნელი და არც ეს გადაწყვეტილება. იდეაში პირდაპირ გეტყვით, რომ ეს არ იყო რთული. ეს დაჯილდოების სცენაზე ვთქვი და ეხლაც დიდი სიამოვნებით გამომეორებ, რომ პირადად ჩემთვის რევაზ ვაშაკიძე გამორჩეული მეწარმეა და პიროვნება და ადამიანი, ჩემთვის მენტორის ბევრ თემაში. რამდენიმე თვის წინ, როცა მანანა მანჯგალაძის საქმიანობის კამერა კომპანია ჩირინას საწარმოში ჩავიდა, უკან დაბრუნებული მანანა ჯერ ეთერს მიღმა და შემდეგ ეთერში სრულიად ბუსკვლად ვიხსნიდა, რომ აქვე 20-30 კილომეტრში ევროპაში იმოგზაურა. თუ რატომ ამბობდა ამას კითხვა თუ გაქვთ კიდევ, ამას ცოტა მოგვიანებით შევესწრებით რომ გაჩვენოთ. კიდევ ერთხელ საწარმო, სადაც ნამდვილად ევროპა არის 21 საუკუნის, მაგრამ 100%-ით ქართული. და არა მხოლოდ საქართველოს. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად ბატონ რეზო. მოგესალმებით. მადლობას გიხდით. და მე გავცებული ვიყავი, როდესაც ეს გავიქი. როგორ მოვიდა ჩირინა ამ ყველა ფრამდე, იმიტომ რომ ჩვენი გულწრფელი ემოციები ვთქვით, სიუჟეტები კიდევ უამრავი მზადდება, Forbes-ი უამრავის დაწერას აპირებს ამ თემაზე, მაგრამ 2006 წლიდან დაწყებული ეს ამბავი საკმაოდ დიდი ისტორიაა, ემოციებით, გამოწვევებით, სავსე, მაგრამ ჯამში რატომ მეფრინველეობა ბატონო მე კითხობს ახლა ის ცოტა ისე გამოგდის ფორმალურად რომ ამიტომ თითქმის ყველაფერზე მე პირადად პასუხი მაქვს მაგრამ მაყურებელმა მოისმინოს თავარი ეგ არის გეტყვით ახლა 2006 წელს ნაწილობრივ დაბრუნდი საქართველოში იქაც ბიზნესი იყო რუსეთში და საქართველოშიც და როდესაც ფიქრობდი სახში რა უნდა გავუკეთებინა და რა შეიძლება და რა სფეროში ინვესტიციების ჩადება. გეტყვით, რომ ფინანსურად რო ავიღოთ საქართველოს მოსახლეობა არც ისე მდიდარი არის.
და თუ სხვა პარამეტრებით შევაფასებთ, აქ ბევრი პრობლემები გვაქვს და რატომ იყო აღებული ქათამი და ქათმის ხორცი გამომდინარე იქიდან, რომ ეს ყველაზე იაფი პროდუქტი არის და ჩემი მიზანი იყო, რომ მიუხედავად იაფი არის და ყველაფერი, რომ მაღალი ხარისხის პროდუქტი შეგვექმნას საქართველოში და მოსახლეობას იგივენაირად ერთო თავი, რაც თქვა, ბერლინში აქვს. იგივე ხარისხის, იგივე პროდუქტი არის. მართალია იქ ძალიან ძვირია, დაახლოებით 4-5 евро ეს 1 კილო. ჩვენთან მიუხედავად იმისა, რომ 2 წელი გავიდა და ფაქტიურად ჩვენი ქათმის ფასია შეცვლილა. სტაბილურად არის 6 ლარამდე არის კილო ხორცი და გეტყვით, რომ მოხმარება იზრდება წლიდან წლამდე, თვიდან თვამდე და დაახლოებით ახლა ჩვენი ნელი ხორცის დღიური მოხმარება დაახლოებით არის 20-22 ტონა, რაც არის დღეში. არც ისე პატარა არის და ჩვენ დაახლოებით 2019 წლის განმავლობაში ჩვენ გავზრდით დაახლოებით 30 ტონამდე. და გეტყვით, რომ ჩვენ ძირითად ქსელურ მაღაზიებში უკვე შემდეგი წლიდან ვიქნებით წარმოდგენილი. ეს არც ისე ადვილი იქნება, მაგრამ და შევეცდებით ხორცის ფასი შევინარჩუნოთ იმ მინიმუმზე, რომელიც მისაღები არის ქართული მოხმარებლისთვის. აქ უნდა აღვნიშნოთ, რომ აქ არც მონოპოლიაზე, არც იმაზე არ არის საკითხი, გამომდინარე იქიდან, რომ ქათმის ხორცის ვადიანობა განისაზღვრება დაახლოებით 4-5 დღე, თუ არ გაიყიდა, ის გაფუჩდება. ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად მორგებული ვართ იმას, რომ ჩვენ პროდუქტი მივაწოდოთ იმ ფასად, რა ფასად ყიდულობენ. ის ცალსახად გადის მალბუჭებად კატეგორიაში. მალბუჭებად კატეგორიაში. არ არის გაყიდული სახით, რომელსაც ამის უფრო მეც მე გეტყვით, ჩვენ უფრო მაღალი რისკი ავიღეთ კომპანიაზე, იმიტომ ჩვენი ხორცი იყიდება ბიუ სახელით და შესაბამისად ასეთი რაღაც რომ მოხდეს გაფუჭდეს, გაიყიდოს, ეს უკვე ჩვენ რეპუტაციულად ხდება. ამიტომ ეს მაღალი დონე აღებულია და შევინარჩუნებთ ამას 2019 წელს. მაგრამ სანამ გიპასუხებდეთ, საერთოდ პირველად 1958 წელს აშენდა საქართველოში ფერმა. და ეს ფერმა იყო გაგრაში. 1958 წელს შემდეგ საკავშიროს მინისტრთა საბჭოს და ცენტრალური კომიტეტი იყო დადგენილება მიღებული კვერცხი და ფრინველის ხორცის სამრეწველო წარმოებაზე. ეს იყო დაახლოებით 1964. არც ისე დიდი ისტორია ქათმისა და კვერცხის ინდუსტრიულ წარმოებას და ამის შემდეგ შეიქმნა საკავშირო ორგანიზაცია და შესაბამისად საქფრინველმრეწვი შეიქმნა საქართველოში. მე რატო გეუბნებით, რატო ყვები ამას, რომ ხშირად ბევრი სამთავრობო ორგანიზაცია, ბევრი ადამიანი ფიქრობს, ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ რეგიონებში. ხო და დაახლოებით 2 წლის განმავლობაში, მაშინ შეიქმნა 27 მეფრინველობის ფაბრიკა. ამ პერიოდში და 12 საინკუბაციო სადგურს. ეს 64-დან 77 წლის განმავლობაში. ეხლა მე გეტყვით, სად იყვნენ ესენი გარდაბანში, თეთრი წყარო, ბოლნისი, გაღრი, ოჩამჩირე, ბათუმი, ხაშური, გორი, წყალტუბო, საჩხერე, ცხინვალი, ახალციხის, ახალქალაქის, ჩოხატაურის, სამტრედია, წითელწყარო, ახმეტა, მცხედა და ცხაკაია და თელავში. ესე იგი ფაქტობრივად იყო მოცული იყო მთელი საქართველოს მთელი საქართველო იყო მოცული ამით. მოცული იყო და მიუხედავად ხომ პარამეტრებზე მოყვები, მაგრამ ის რაც იყო საკმარისი არ იყო საქართველოსთვის. ეს აწარმოებდა და ფიზიოლოგიური ნორმა მაშინ იყო დაახლოებით 16 კილოგრამი ერთ სულ ადამიანზე. დღეს ჩვენი ჩათვლით და იმპორტით რო შევადგინოთ და
აი მოსახლეობა რამდენად არ ვიცი დაახლოებით 3.5 მილიონს ეს დაახლოებით არის 12 ბატონო 12 ეხლა მე გეტყვით რამდენი არის რუსეთში რო ავიღოთ რამდენი არის რუსეთში უკვე სადღეისოც ისე განვითარდა რა 35 კილოგრამი არის ერთ ადამიანზე ევროპაში უფრო დივერსიფიცირებული რაღაცა იქ არის 32 კილოგრამი მაგალითად ისრაელში სადაც არ არის დივერსიფიცირებული ხორც არ ჭამენ იქ და იქ არის დაახლოებით 64 კილოგრამი მაინც ხო ეხლა საინტერესო რაცაც გეტყვით რომ საქართველოს სრულად რო დააკმაყოფილოს დაახლოებით 24 კილოგრამი რო იყოს ერთად უნდა აწარმოოს დაახლოებით 100,000 ტონა ქათამი წელიწადში ჩვენ როდესაც ახლა მე 2019 წელს მოგყვებით როდესაც ჩვენ უფრო გავიზრდებით გავფართოვებით ჩვენ ვაწარმოებთ 25,000 ტონას ბატონო სარტიჭალიანა ხო 25,000 ტონას და ფაქტიურად როგორ გითხრათ ისი ბაზარი არის цаრიელი გამომდინარე იქიდან რომ საქართველოში უნდა იწარმოებდეს 100,000 120,000 ტონა ქათამი ფაქტობრივად თქვენი ხა კონკურენტების წარმოჩენას მოუწოდებთ არა მე კონკურენცია კარგია საერთოდ თავისთავად იმიტომ უფრო მუშაობს შენ თავზე უფრო იმასკენი ხომ ეს კარგი არის და ნუ მოუწოდეთ მოდი მაგრამ ეს აუცილებელი არის ხო ამ ხელას სივრცე მე რატომ გეუბნები კონკურენციაც არ გამოდის უფრო ბაზრი დაგმაყოფილება გამოდის ამ რეჟიმში იმიტომ რომ გადასანაწილებელი არის ხო ეს ამ ხელას გასაგებია და მე რატომ გითხარით ეს საქმრინველ მრეწვი იყო ორგანიზაცია გარდა ამისა ქონდა სამეცნიერო დაწესებულებიც იყო და ბევრი რაღაცა ჯიშთა სადგური იყო და ფაქტიურად საერთოდ ამ ჩართული იყო ძალიან ბევრი ხალხი ამ ინდუსტრიის გაწევაში როგორც სამეცნიერო ასევე პრაქტიკული კუთხე ხო და ეს იყო საქმრინველ მრეწვი ხო საქმრინველ მრეწვი იყო რომელიც რევოლუცია რომ მოხდა თუ რაც მოხდა რო საბჭოთა კავშირი დაიშალა ეს ყველაფერი დაიშალა და დარჩა ისტორიას ხო მაგრამ მიუხედავად ამისა საჭირო არის საერთოდ მთავრობის ძირითადი დანიშნულება არის რომ ხელი შეუწყოს არა ფინანსურად საკანონმდებლო ბაზაზე რომ ხალხმა გააკეთოს ინვესტიცია და განვითარდეს ასეთი არის შესაძლებელი და მე დარწმუნებული ვარ რომ მომავალში ან შეიძლება წელს ან შემდეგ წელს დაიწყოს ამ მიმართულებით აქტიური მუშაობა. იმიტომ გეტყვით ხა რაც შეეხება თუ ავიღოთ ღვინის ბიზნესი რო ავიღოთ და თქვათ ქათმის ბიზნესი. ქათმის ბიზნესი სამჯერ 4ჯერ უფრო მეტ ფინანსებს იძლევა ვიდრე შემოსავლიანობის კუთხე ინდუსტრია როგორც ინდუსტრია ხო ეფრობიკ მეკორცხეობა ყველაფერი ესეთი და ეს რაც მთავარი ეს ერთი მხარეა მე ფული არ მინდა საუბარი მე მინდა რომ ეს აუცილებელი არის ადამიანის ნორმალური განვითარება თუ ცილა არ არის ის ცოტა მოდებილო არის ცოტა განვითარებელია ცოტა ისეთი ხო და ეს მე რომ გითხომაც ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროც უნდა არეგულირდეს თუ ადამიანი ბავშვი ნამდვილ ხორცს მზარდი გასხდები მზარდი ორგანიზმის საუცილებელი ოქსფამის კვლევა იყო შეთაშორის შარშან და ძალიან დიდი ჩამორჩენა გვაქვს როგორც აი ყველა მიმართულებით მათ შორის ისეთი ყველაზე ხელმისაწვდომი პროდუქტების მიმართაც კი ხილი რომელიც არის ჯილდო არის ბევრი მე ქათამი რომ მოგიღებით იქ გარდა ამისა იყო ხორბის წარმოება სიმინდის თამდები იყო და ეს ხალხი იყო ну როგორ ვთქვათ შემოსავლელი ქონდა საქართველოში სოფელში ძალიან დიდი შემოსავლები ქონდა და დაკავებული იყვნენ ამით და ეს ძალიან მაღალ შემოსავალს იძლეოდა და ხალხი არ მოდიოდა ასე აქტიურად ქალაქში ეს ძალიან მნიშვნელოვანია ბატონო ახსენეთ და აქვე მინდა მაინც დროიდან გამომდინარე 2019 წლის გეგმების ნაწილზე მაინც ვისაუბროთ რა შენდება უფრო კიდევ ერთხელ რომ მოვყვეთ რა მოცულობებიდან გამომდინარე მიღმა იმისა რაც აღნიშნა ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა და რომლის ტირაჟირება ჩვენ მაინც მოვასწარით რა მოცულობებზე გავალთ ეს იქნება 25,000 ტონა მხოლოდ ჩირინას მიმართულებით წლიური ხო ჩვენ ესე იგი ზრდით წარმოებას დაახლოებით 30-40%-ით
მაგრამ ეს გაზრდა მარტო ფერმებით არ იქ რომელიც უნდა ვაშენოთ. ეს იყო დაკავშირებული თქვა აი ეს ინკუბატორის გაზრდასთან. თქვენ რო წარმოიდგინოთ წლიურად ჩვენ შეგვიძლია 25 მილიონი წიწილა გამოჩეკოთ. ეს 25 მილიონი წიწილა რო გაგვაქვს საქართველოს მოსახლეობაზე, რამდენი იქნება, ბევრი იქნება. გამოდის 8 რაზე გავყოფთ ხო? ხო, რაზე. ბევრი არის, რაც საშუალებაც გვაძლევს ჩვენ საქართველოს დანარჩენი ინდუსტრიული ნაწილები, რომელიც ის დავაკმაყოფილოთ და ეს რატომ არის საჭირო ავანტყოფობები არ შემოვიდეს საქართველოში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. შემდეგ ჩვენ გავზარდეთ კომბიკორმის ქარხნის წარმატება. 10 ტონა ქონდა ხო 15 ტონას ვაწარმოებ და შემდეგი ბოლო ეტაპი იქნება ბროილერების სახლების აშენება, რომელიც უკვე დაწყებული გვაქვს და გავიზრდებით და ბატონო, როგორ გადანაწილდება სტრუქტურა 2019 წლის ბოლოსთვის ადგილობრივი ბაზრის და ექსპორტზე, ანუ თქვენ ერთი გარანტირებული ბაზარი აზერბაიჯანის სახით უკვე არის, თუმცა Forbes-ის გალაზე თქვენ სცენიდან ბრძანეთ, რომ თქვენ გეგმავთ წარმოების გახსნაც აზერბაიჯანში. მე ჯერ მაინტერესებს ბალანსი, როგორ გადანაწილდება და შემდეგ ბალანსი ჩვენი პოლიტიკით, რაც ჩვენ დასაწყისში აგებული გქონდა, ეს ძირითადად უნდა იყოს საქართველოში მოხმარება. მე გითხარით ციფრების. კი. ნორმალურისთვის გამართულათაც გამართული და სწორია. ხო, და რაც შეეხება აზერბაიჯანს, მე გახდით იქ შევხვდით ძირითადად წარმოებებს და გეტყვით, რომ ჩვენი ძირითადი ის არის, რომ ჩვენ ვართ კონკურენტუნარიანი. შესაძლოა ჩვენი გაკითხვის ფასი ამინსკის ადგილს. ამინსკის ადგილს და იმათი ფიქრებულება თვითონ იყო მული რომ დაახლოებით 30% ემატება ჩვენ ფას გაკითხვის და ეს საშუალებას გვაძლევს ჩვენ ამიტომ ექსპორტზე გაგვახს. მაგრამ ჩვენ ძირითადად გვინდა ეს დავამაყოფილოთ. ხა რაც შეეხება შემდგომ განვითარებას საქართველოში გეტყვით რომ აქ რო ავაჩინოთ რომ აზერბაიჯანი ეს შესაძლებელი არის, მაგრამ იქ უფრო მეტი შეღავათები არის. უფრო საინტერესო ადგილზე ბატონო აშენება? უფრო ადგილზე საინტერესოც არის. ჩვენ ამას განვიხილავთ, გადაწყვეტილება არ მიგვიღია, მაგრამ ჩვენ განვიხილავთ ამ საკითხს და იქ არის სამი ძირითადი კომპანია და ორთან თვითონ გთხოვეს რომ ჩვენ გავხდარიყავით პარტნიორები ამ კომპანიის. და საშუალებაც მიცემ იქ უფრო ამაღლდეს წარმოება და ეს რა ტიპის შეღავათებია იქ ისეთი, რომელიც 2018 წელს თქვენ როგორც მეწარმეამ ვერ ნახეთ საქართველოში და რა გამოწვევების წელიწადი იყო საქართველოს? მე ვიცი. მაგალითად გეტყვით იქ სოფლის მეურნეობის არცერთი პროდუქტი არის დამატებითი ღირებულებისგან. სრულად განთავისუფლებული არის. ერთი, მეორე, ქონების გადასახადებზე არის შეღავათი. ასე ხა ჩვენ ხო ფაქტურად ნულიდან დავიწყეთ ეს აშენება და ჩვენ არც მოგვითხოვია, მაგრამ ეს საკმაოდ ციფრი არის. ქონება, როდესაც 200 მილიონამდე უახლოვდება ქონების გადასახადის უბრალოდ. ხო და ეს უფრო მიმზიდველს ხდის. ხო, გასაგებია. მაგალითად ჩვენთან მოლაპარაკება საწარმოებს კატარი და რომელსაც უნდა თვითონებით სახება ჩემთვის უჩვეულო, მაგრამ წაიღო ბატონო, თუნდაც ქარავნი წაუღე. არა, მე გეტყვით ახლა მე როგორ არიცით მე ხომ წარმოებული და მე მაინტერესებს ვისაც მიაქვს, როგორ მიაქვს, სტაბილური იქნება თუ არ იქნება ხა ეს უფრო შესწავლის საგანი არის და შესაბამისად მე მივიღებ გადაწყვეტილებას. ისიც მე როგორც ყოველთვის შევეცდები რომ ბიზნესიდან ცოტა უფრო პოლიტიკისკენ და საზოგადოებრივი რაც თემების მიმართ ხო და ამაზე ვიცი რომ ყოველთვის აქტიური ხართ, გადასახადები ახსენეთ და აი ამ უკანასკნელი პერიოდის ყოველთვის აქტუალური ნაწილი რაც არის კიდევ ერთი გადასახადი ემატება ამ შემთხვევაში საპენსიო ფონდს გულისხმობ. საინტერესო არის ყოველთვის ესეთი დიდი ბიზნესების წარმომადგენლები რას ფიქრობენ მოსახლეობასაც საინტერესებს. თქვენი შეფასება როგორი არის ამასთან დაკავშირებით? კარგით, მე სანამ უშუალოდ საპენსიოს იგი პასუხებ, მე გეტყვით რომ საქართველოში არის ბევრი პატარა მწარმოებლები. ეს ფაქტიურად არის მე რაც ჩამოვთვალე ეს ქალაქები და რაიონები და სოფლები, სადაც ქათამი წარმოებოდა
ეს ხათანს აწარმოებენ, როგორც ეს ყველაფერი არის გასული საერთო გადასახადიდან. ზონიდან დაუბეგრავენ. საერთოდ ეს ცოტა არ არის, ეს დაახლოებით ეხლა რო ავიღოთ ჩვენ ჩინეთს ხელა არა, მაგრამ 80% არის ჩვენი წარმოების და რომელიც გადასახადებს არაფერს არ იხდიან. და ჩემი აზრით აქ უფრო მთავრობის სამუშაოა, რომ ნებისმიერი წარმოება ფულის გადახდა და რაღაცა ეს უნდა იყოს აყვანილი აღრიცხვაზე. თუ აღრიცხვაზე როგორ აიყვანენ ეს სხვადასხვა საკითხია. რაც არის კიდო მეთოდი, რადგანაც ინვესტორების შემოტყვანა გვინდა, რომელიც ქათანს აწარმოებენ, რომელიც ისინი გამსხურდებიან, შეიძლება მართლაც განთავისუფლდეს დღეღედესგან, რომ ყველა ერთნაირ პირობებში ჩადგეს. ისე როგორ გითხრათ, აი ნაწილი იხდით, ნაწილი არის, რაც საინტერესო მოდელი. ხო, მაგალითად აზერბაიჯანში ასე არ არის, ახლა ყველა არის განთავისუფლებული. უბრალოდ იქ ინდუსტრიაა განთავისუფლებული, მიმართულება, მიმართულება, ხო. ეხლა მაგ კითხვას საპენსიოზე ჩვენთვის ძალიან აქტუალურია ეს გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენთან ეს იგი დაახლოებით ჯამში არის დაახლოებით 800-მდე კაცი არის დასაქმებული არის და დასაქმებულია ჩვენი კადრების განყოფილება ჩვენ ხომ დავალება მიცემული რომ ემუშავა ორგანიზაციაზე რომელიც იქნა ოფიციალურად შექმნილი გეტყვით რომ არც ტელეფონზე არ იყო დღემდე პასუხი გაცემული და არც იმეილზე არ იყო პასუხი გაცემული აქამდე ყოველ შემთხვევაში. აქამდე ხა, თქვენ ხა 5 დღე დარჩა რეფორმის დაწყება. ვებგვერდაც ვერ ნახავდით ინფორმაციას, იმიტომ რომ დასრულებული არ არის. არ არის დასრულებული არ არის და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ყველა მოქალაქეს უნდა კონდეს თავისი კუთხე აი ინტერნეტში, სადაც დაინახავს რამდენი ჩაირიცხა, რამდენი გაჩნდა და რამდენი გასკიპია რა. ეს ჩემი აზრით ტექნიკურად არ არის მზად. მაგრამ გააგრძელებთ გონი გიორგი ის ტრადიციული პრობლემა არის მის კომუნიკაციის რომელიც ყოველ ჯერზე დგება ეს პირველი ნაწილი. არა, მის აქ მეტია. ხო, არა, ეს დასაწყისის გეტყვით ხა როგორ გითხათ ხა ის თანამშრომლით შეწუხებულია ვერცებს ვერაფერს და 1 იანვრიდან გადახადებული უნდა დავიწყოთ ეს საოცარია. მაგრამ ეს ერთი მხარეა ტექნიკური და ჩემი აზრით ადმინისტრაციული ცვლილებებით რაც შეიძლება გამოსწორდეს არა. მაგრამ მეორე საკითხია ძალიან მნიშვნელოვანი. მაგალითად საფონდო ბირჟა საქართველოში რომლის მოცულობა მე რაც ვიცი დაახლოებით 2 წელს შემცირდა 60 კომპანია გამოაყდა. საერთოდ ნებისმიერი საპენსიო ფონდმა თანხები და ფული უნდა გააკეთოს ბირჟაზე. უნდა რა არის? უნდა მოძებნოს ორგანიზაცია, რომელია პერსპექტიული, შეიწყიდოს აქციები, მერე გააკეთოს და ისეთ ეს არის პროფესიონალური ტრადიციული ოპერაციები. ჩვენ თუ საპენსიო ფონდს განვიხილავთ როგორც დეპოზიტებს, რომელ ბანკში ჩადებს და რაღაცები, მიგეტყვით, რომ მაგალითად ხა ფიზიკური პირები უფრო ჭკვიანურად ჩადებენ ფულს ბანკში და იმაში, რომელ ბანკში და უფრო ვერ მოგებას მიიღებენ. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, იმიტომ ფაქტიურად ჯერ უნდა შექმნილიყო ქვეყანაში და ყველაზე მეტად გამაუცა ეროვნული ბანკის მმართველმა, რომ ათი ჩვენ მაგით ვიქნები დაკავებულიო. საფონდო ბირჟა რო შეიქმნა, ხა ეროვნული ბანკი როგორ უნდა იყოს დაკავებული არის, მაგრამ ეს არის აუცილებელი ნაწილი. და მე გეტყვით ეს ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ეს არის სტატუსი ფონდის საპენსიოზე. მე გეტყვით რომ საპენსიო ფონდის სტატუსი თქვათ ბანკის აქტივებს არ უნდა შევადაროთ. იმიტომ ბანკში შეიძლება ბანკის თანამშრომელმა მოიპაროს მე გახდით ახლა შვეიცარიაში და ის კაცმა რომელსაც ბიძინა ივანიშვილს ფული მოპარა 5 წელი მიუწია ციხე და კრედიტ სუისის ბანკში ხო და იქ მითხეს რომ ეხლა კაცმა გამოაცხადა მე გიჟი ვარო და გამენთავისუფლეთო და
მე რის თქმა მინდა რომ პასუხისგებლობა ამ ფულზე ვინ იქნება ჩემი აზრით ეს უნდა საკმაოდ დამუშავდეს ამ კამოს მეთოდით წასულოთ ის ბანკი რო გადარქვა იგივე იყო გერმანიაში რომ პასუხისგებელი პირზე იყოს კონკრეტულად გაწერილი ვალდებულება მაგრამ სისხლის სამართლის პასუხისგებლობა დაცეკურია სისხლის სამართლის კოდექსშიც უნდა შევიდეს ცვლილებები შემდეგ თუ ვიღაცამ იქიდან ფული მოიპარა ხო იცით ხდება როგორ არ ხდება ხა მით უმეტებს თუ დაინახავს რომ 40 წლის შემდეგ უნდა მოვიდეს ამ ფულის პატრონი შეიძლება იმან ახლა მოიპაროს და უნდა იყოს გაწერილი ვალდებულება იღებს თუ არა სახელმწიფო ვალდებულებას ამ მოპარვაზე ანუ მე რის თქმა მინდა რომ ეს საკითხი საფინანსო რეფორმები დაწყებული იყო წინა მთავრობაში რომელიც არ არის მიყვანილი ბოლომდე საკანონმდებლო დონეზეც კი მე რატო გეუბნებით იმიტომ ხა თქვენც კარგად იცით თქვა თქვენთან იყო მეგონი ეს მაშინ ვიღაცა რუსეთში ვეტებენ 12 მილიარდი შეცდომით გადარიცხა სადღაც არგისი დაიბრუნა ის ფული მან არ დაიბრუნა ღმერთმა უწევს მაგრამ მე რის თქმა მინდა რომ ეს საკითხები არის ძალიან დეტალურად შესასწავლი და მე ვთვლი რადგან საქართველოში ძალიან ბევრი ჭკვიანი ახალგაზრდა არის და ისინიც უნდა იყვნენ ჩართული ამ პროცესში. იმიტომ რომ ყველაზე მეტად ისინი განსაზღვრავენ თუ როგორ უნდა იყოს ეს დაცული ფული, თორემ რაც შეეხება მე პირადად არ მეხება, მე 64 წლის გახლავარ და მე მითხრეს რომ ის 60 წლის შენ არ გეხებაო და მეტი აქტიურობა უნდა იყოს ახალგაზრდების მხრიდანაც, იმიტომ მე ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის მათი მომავალი. მე პრინციპულად წინამდებარე არ ვარ საფინანსო ფონდის და მაგრამ ეს უნდა იყოს ყველაზე მეტად დაცული. რეზო ვაშაკიძე, კომპანია ჩირინას დამფუძნებელი, Forbes-ის 2018 წლის გამარჯვებული, წლის მეწარმე. არის იმდენი გვდაქვს შესაძლებლობა, რომ ბოლო-ბოლო შემიძლია ახლა პირველი საინფორმაციო სამსახურს დაუთმო ასპარეზზე, ისაც გადავაცილეთ დროს, ძალიან საინტერესო იყო კიდევ თემები და იმედია მოახერხებთ კიდევ საუბარს. დიდი მადლობა კოლეგებო. ხალხი ხვდებით აუცილებლად დილიდან ერთმანეთს. ბედნიერი დღე.